რეზო გიგინეიშვილის ფილმის მძევლები გეგა კობახიძის, ანუ მთავარი როლის შემსრულებელ ირაკლი კვირიკაძეს ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე 10 სხვა მსახიობთან ერთად ამომავალი ვარსკვლავის ჯილდო გადასცეს. ქართული მსახიობი European Film Promotion-ის მიერ შედგენილი ევროპელი ამომავალი ვარსკვლავების სიაში რამდენიმე თვის წინ მოხდა. პროგრამის ჟიური ირაკლი კვირიკაძეს ახასიათებს როგორც ნიჭიერ და ძალიან პერსპექტიულ მსახიობს. კვირიკაძესთან ერთად ამომავალი ვარსკვლავის ჯილდო ასევე გადაეცათ ნორვეგიელ ეილი ჰარბოს, ალბა აუგუსტს შვედეთიდან, ფრანც როგორკივს გერმანიიდან, რეკა ტენკის უნგრეთიდან, მატილდა დე ანჯელის იტალიიდან, მატეო სიმონს ბელგიიდან, იონას სმულდერს ნიდერლანდებიდან და ასევე ლუნა ვედლერს შვეიცარიიდან. თუმცა ყველა ერთხმად აღნიშნავდა, რომ ირაკლი კობახიძის ჯილდო და ირაკლი კობახიძის აღიარება გამორჩეული იყო ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე. მე ულოცავ უნიჭიერეს ირაკლი კვირიკაძეს, ულოცავ მის ოჯახს, ულოცავ საქართველოს და მადლობა მას, რომ ეს სიხარული მოგვიტანა. ეს ძალიან დიდი განაცხადია. ევროპა ფაქტიურად გავაოცეთ. შემიძლია უკვე თქვა დაბეჯითებით და ახლა უკვე დანარჩენი ყველაფერი ირაკლი კვირიკაძის ხელშია. მას არც ნიჭიერება აკლია და არც გვერდში დგომა და დარწმუნებული ვარ, საკმაოდ დიდი და სერიოზული წარმატებები აქვს წინ. კიდევ ერთხელ ულოცავ ირაკლი კვირიკაძეს. ეხლა კი გადავინაცვლოთ უკვე ჩვენი შემდეგი საქმიანი ნარატივის დეტალებზე. 2018 წელს მე მოვაპატიეთ ბოდიშვიხტი დილამშვიდობის ყველას. მე გიორგი ისაკაძე ვარ. ეს Pirveli BMG წარმოგიდგენთ საქმიან დილას. ბოდიშვიხტი ირაკლის წარმატებებმა, რომელსაც დღეს დილიდან დაახლოებით 2 საათის წინ გავეცანი. ეს ამაფორი აქა. ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მაშინ ასე 2018 წელს გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით, რომელიც საქართველოს მთავრობამ შეერთებული შტატების კომპანიასთან გააფორმა, იგი 9 მილიონზე მეც გადაიხდის კონკრეტულ მომსახურებაში. საუბარია ჩართულ სტრატეჯიკ გრუპზე. მათთან ხელშეკრულება 2 თებერვალს არის გაფორმებული მიმდინარე წლის. ნეტგაზეთის ინფორმაციით ამ ხელშეკრულების თანახმად საქართველოს მთავრობის ყოველ თვიური გადასახადი 31 დეკემბრამდე კომპანიისთვის 54,545 ამერიკული დოლარი იქნება. აი რას მიიღებს მთავრობა, ანუ რას მივიღებთ ჩვენ ამ თანხის სანაცვლოდ ხელშეკრულებით კომპანია დამქირავებელს საქართველოსა და შეერთებულ შტატებში დაეხმარება ამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავებაში და ასევე ლობისტურმა კომპანიამ უნდა უზრუნველყოს პრემიერ-მინისტრისთვის აი ამ უნარის წაგიკითხავთ, მაგრამ სიტყვით გამოსვლების წერილების, ინტერვიუების, სასაუბროების მომზადება, ხოლო ადმინისტრაციას მთავრობის იმიჯის შექმნისთვის შეერთებული შტატების წამყვან მედია საშუალებებთან კომუნიკაციაში დახმარება. სხვადასხვა სერვისებს შორის აღნიშნვის ღირსია ადმინისტრაციის კომუნიკაციების გუნდისთვის რჩევების მიცემა მედიასთან ურთიერთობის საკითხებზე, მედია სტრატეგიის მომზადება და შეერთებული შტატების წამყვან მედია საშუალებებთან კომუნიკაცია მთავრობის იმიჯის შექმნის მიზნით. ადმინისტრაციის გუნდის მუდმივ რეჟიმში მხარდაჭერა და კონსულტაცია საზოგადოებასთან ურთიერთობის, მასალების, წერილობითი პასუხების დაგეგმვის, გზავნილების პრესრელიზების, მიმოხილვების და უამრავი სხვა მიმართულებების თაობაზე. მოკლედ, პრემიერ-მინისტრისა და სხვა წამყვანი მინისტრების შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს ასევე აღებულია ვალდებულება ინტერვიუების და საჯარო გამოსვლების ორგანიზება მხარდაჭერის შესახებ. და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოსთვის მიმდინარე მედია კომუნიკაციაში დახმარება. მოდი ვნახოთ ცოტა მეტი რა ვიცით აი ამ სტრატეჯიკ გრუპზე. ამ შემთხვევაში არის საუბარი ჩართულ სტრატეჯიკ გრუპზე, რომელიც 8 კაციანი დეკლარირებული გუნდით არის წარმოდგენილი. მათი უმრავლესობა კერძო და საჯარო სექტორის აღიარებული, ცნობადი და საკმაოდ გავლენიანი პირები გახლავენ. ეს საუბარია დავით ტამასზე და ბრაიან მილერზე. მათთან ერთად არის კრისტოფერ სმიტი, დენილე ბლუმენტალი, მეთიუ ეპერლი, ჯეიმს სეგელი, მარკ ხანა და ოსვალდო პალომო.
ლობისტების დაქირავება სუბიექტისთვის მნიშვნელოვან და სტრატეგიულ ბაზრებზე აპრობირებული და გამოცდილი პრაქტიკაა. მნიშვნელოვანია შედეგი და ეფექტურობა, რომელთაც ჯამში ლობისტების საქმიანობაც ისაზღვრება. მთავრობების საქმიანობის შეფასება კი ჯამში მაინც სხვადასხვა საქმეებით ხდება, კარგ საქმეებს კი დამატებითი რესურსების ხარჯვა პერიოდულად ასევე სჭირდება, ან ნაკლებად. ამის კარგი მაგალითებიც გვაქვს და სულ შედარებით ახალ-ახალი, აგერ მსოფლიო ბანკი ბლოკჩეინის ტექნოლოგიების გამოყენების საქართველოს გამოცდილებას ეცნობა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ამ შეხვედრაზე საქართველოში ბლოკჩეინ ტექნოლოგიების განვითარების საკითხი განიხილეს და მსოფლიო ბანკის წარმომადგენელთა მხრიდან აღინიშნა, რომ საქართველოში ძალიან კარგად არის განვითარებული კრიპტოვალუტების, ბიტკოინის წარმოება და ზოგადად ბლოკჩეინის ტექნოლოგიები და მეტიც ამ მიმართულებით ქვეყანა მსოფლიოში ერთ-ერთი ლიდერია. მსოფლიო ბანკისთვის მნიშვნელოვანი იყო იმ გამოცდილების შესწავლა, რომელიც საქართველოს საჯარო და კერძო სექტორს აქვს ბლოკჩეინ ტექნოლოგიების გამოყენების მიმართულებით. მსოფლიო ბანკის დელეგაციის წარმომადგენლები ასევე დაინტერესდნენ საქართველოში აღნიშნული ტექნოლოგიების მდგომარეობით, განვითარების ხედვით და საომალო პერსპექტივებით. მსოფლიო ბანკის მისია, რომელსაც ამ ბანკის მთავარი ეკონომისტი, რომელიც გახლავთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნების რეგიონში ამ სტატუსით მთავარი ეკონომისტი ჰანს თიმერი ხელმძღვანელობს, გეგმავს შეხვედრების გამართვას სხვადასხვა სამთავრობო უწყებებში და კერძო სექტორში, სადაც ასევე არის დანერგილი ბლოკჩეინ ტექნოლოგიები. ბლოკჩეინ ტექნოლოგიების დანერგვით მოწინავე ქვეყნის საექსპორტო პროდუქციაში ლიდერობას იანვარში ამ შემთხვევაში უკვე სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა არ დათმო, აგერ ნახავთ გრაფიკაზე, მათი მოცულობა საერთო მონაგარში 34 მილიონი ამერიკული დოლარი იყო თანხაში გამოხატული და პროცენტულად მთლიანი ექსპორტის 15%-ზე მეტს შეადგენს. მას მოყვება ფეროშენადნობების ექსპორტი 27 მილიონ 300,000 დოლარით და შესაბამისად მთლიანი ექსპორტის 12.3%-ით. მესამე ადგილზე მსუბუქი ავტომობილების ჯგუფია 15 მილიონ 700,000-ის ექსპორტირება მოვახდინეთ, აქ ძირითადად მაინც ექსპორტზეა საუბარი და ეს გახლავთ 7% მთელი ექსპორტისა, მეოთხეზე არის ღვინო და მეხუთეზე ნავთობი და ნავთობპროდუქტები. მას მოყვება აზოტოვანი სასუქი, სამკურნალო საშუალებები, ოქრო, სპირტიანი სასმელები და პრინციპში ამით იკვრება წამყვანი პროდუქტების და სასაქონლო ჯგუფების საექსპორტო ერთგვარი რეიტინგი. აი, რაც შეეხება სავაჭრო პარტნიორებს 2018 წლის იანვარში 10 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან საგარეო სავაჭრო ბრუნვაში 79% შეადგინა. უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორებია თურქეთი 112 მილიონი დოლარით, რუსეთი 94 მილიონით და აზერბაიჯანი 91 მილიონი დოლარით. ღვინო საექსპორტო პროდუქტების ჩამონათვალში 2018 წლის პირველივე თვეს საკმაოდ ამბიციურ და წარმომადგენლობით პოზიციაზეა. აზიურ ბაზრებზე ვცდილობთ ძალიან აქტიურად და ამბიციურად ფეხის, ხელის, ტანის და ყველაფრის მოკიდებას. ვცდილობთ და ჩინეთთან ერთად იაპონიასაც გადავწყვით, აც უკვე ღვინით აქტიურად. ტოკიოსა და ოსაკაში ქართული ღვინის მასშტაბური პრეზენტაცია გაიმართა. ტოკიოში გამართულ ღონისძიებას საქართველოს ელჩი იაპონიაში ლევან ცინცაძე და ჰაცუბაშის ტურნირის გამარჯვებული სუმოისტი ლევან გორგაძე იგივე ტოჩინოშინი ესტუმრნენ, რაც სტუმრებისთვის განსაკუთრებული სურპრიზი აღმოჩნდა, მათი რეაქცია და ოვაცია გასაკვირი არანაირად არ არის. მიღებული ტიტულით ჩვენ რომ გვიამაყება ის იაპონიაში ასმაგად ალბათ დასაფასებელია, ხო და ამ დიდი ქართველის მასპინძლობისას ტოკიოს და ოსაკაში გამართულ ღონისძიებებში ჯამში 35 ქართული ღვინის მწარმოებელი კომპანიის 100-მდე დასახელების ღვინო იყო წარმოდგენილი. ქართული ღვინის პრეზენტაცია სემინარს ტოკიოში 350, ხოლო ოსაკაში 300-მდე ღვინის პროფესიონალი დაესწრო, მათ შორის იყვნენ დისტრიბუტორები, იმპორტიორები, სომელიეები, რესტორატორები და მრავალი სხვა პროფესიის წარმომადგენლები, ვისაც აინტერესებთ ღვინო არა როგორც გურმანებს, არამედ როგორც ასევე ბიზნესი. სააგენტოში სხვა შორის ამბობენ, რომ ქართულ ღვინოს იაპონიაში საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს და ნახოთ ვინ იცის, თუნდაც ჩვენი სასახელო ქართველის ხათრით თუ წარმომადგენლობით გასინჯულმა და დაგემოვნებულმა ერთმა ჭიქამ სულ მალე საექსპორტო ათეულში ცვლილებებიც შეიტანოს.
ნუ ხა პირდაპირ კავშირი არანაირია, მაგრამ საქართველოს ფარგლებს გასცენილებს მშობლიური ქვეყნიდან სიახლეებზე სანამ დაგაბრუნებთ სოფლიოში ყველაზე მაღალი სასტუმროს გახსნა უნდა გაცნობოთ. სასტუმრო გევორა 75 სართულისგან შედგება და მისი სიმაღლე 356 მეტრია. აქამდე ყველაზე მაღალი სასტუმროს ტიტულს კომპლექსი მარიოთ მარკუსი ფლობდა, რომლის შენობაც 72 სართულიანი გახლავთ და მისი სიმაღლე 355 მეტრს აღწევს. რეკორდსმენ სასტუმროში 4 რესტორანი, იაუზი, რამდენიმე სპორტული დარბაზი და 528 ოთახია. შენობის 71 სართულზე მდიდრული სპა სალონია განთავსებული, სასტუმროში 6 ლიფტია, ბოლოდან პირველ სართულზე დაბრუნებას კი ყბრამდენ 38 გამისჭირდება. და კიდევ ამბავია, რომ საუდის არაბეთში ქალებს საკუთარი ბიზნესის დასაწყებად მეუღლეს ან მეურვის თანხმობა აღარ სჭირდებათ. ამის შესახებ Gulf News-ი წერს, მოკლედ დღეიდან ქალებს კომპანიის დარეგისტრირება და ელექტრონული მომსახურებით სარგებლობა მეურვის თანხმობის გარეშე, ანუ მეურვის თანხმობის წარდგენის გარეშე შეუძლიათ, აცხადებენ საუდის არაბეთის ვაჭრობისა და ინვესტიციების სამინისტროში. დღემდე მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, ვიდრე შეცვლიდნენ საკუთარი ბიზნესის დასაწყებად ქალებს მეურვის, ანუ მეუღლის, მამის ან ძმის, მოკლედ მამრის ოჯახის წევრის თანხმობა უნდა წარედგინათ. არ ვიცი ხა რამდენად შეეხო ამ ამბებს. ქალების ნარატივის დღევანდელი შემოქმედებითი ჯგუფი და მისი წამყვანი გვანცალაღი. დავწმუნდეთ რა მოგვიმზადა დღეისთვის, ნახოთ ქალების ნარატივის ანონსი. მიკროსათბურებში მცენარეების დისტანციური მოვლა. ბაზარზე Smart Grow Box ააბიბინე გამოჩნდა. სტარტაპის თანადამფუძნებელი თამთა დავითაია სტუმრად ქალების ნარატივში. თუ იმდენ შრომობ, რომ საუკეთესო გიწოდონ, მაშინ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ სამუშაო ადგილები გამოყონ შენთვის. ეს თინათი ნახვლედიანი სიტყვებია. ახალგაზრდა ქართველი გოგონა ვარშავის უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობს. ნარატივით კი სამშაბათის გადაცემაში ერთვება. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. სხვათა შორის განურჩევლად გენდერისა, ამ შემთხვევაში აქ სქესს ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა. 3329 დიახ, უცხო ქვეყნის მოქალაქე სტუდენტი საქართველოში სტუდენტის სტატუსი შეუჭერდა. ეს 2017 წლის მონაცემები გასულ წლებთან შედარებით უპრეცედენტო რაოდენობაა. 2014 წელს სტატუსს შეჩერებული უცხოელი სტუდენტების რაოდენობა 986 არ აღემატებოდა. 2015 წელს 2000 დაამთხვიეს უბრალოდ 2015 სტუდენტს შეუჩერდა სტატუსი, 2016 წელს მათმა რაოდენობამ 2620 მიაღწია. როგორ ნაწილდება უმაღლესი სასწავლებლების მიხედვით სტატუსს შეჩერებული სტუდენტების რაოდენობა, ცხადია გრაფიკაზე შეგიძლიათ ნახოთ, დეტალური ინფორმაცია კი ჩვენს ვებგვერდზე BMG-ზე. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ გრაფიკაზე მაგალითად ვერ მოხდა ის უნივერსიტეტები, რომელთა შემთხვევაში სტატუსს შეჩერებულ სტუდენტთა რაოდენობა 200-ს არ აღემატება. თავად სტატისტიკას რაც შეეხება, ის ოფიციალურია და ამ შემთხვევაში განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრზე დაყრდნობით მოგახსენებთ. საქართველოს უმაღლესი სასწავლებლებიდან ინფორმაციით სტუდენტურ ვიზასთან დაკავშირებული პრობლემა მეტნაკლებად ყველა საერთაშორისო სტუდენტს ეხება, განსაკუთრებით სირთულეებს სტუდენტები აფრიკისა და აზიის იმ ქვეყნებიდან აწყდებიან, სადაც საკონსულოები არ არის. არაგერიოთ ეს მონაცემები უცხო ქვეყნის მოქალაქეების მქონე სტატუსს შეჩერებული სტუდენტების რაოდენობაა. ქართველების შესახებ ჯერ განახლებული ზუსტი რიცხვები არ დაგვითვლია, თუმცა არც უდიპლომობა და არც დიპლომიანობაა გამსახურებული ინფორმაციისა, რომელიც ამ შემთხვევაში უკვე ეკონომიკის სამინისტრომ გამოაქვეყნა, უწყება სამუშაო ძალაზე მოთხოვნის ტენდენციების გაანალიზების მიზნით დამსაქმებლების გამოკითხვა ჩაატარა, რომელშიც მონაწილეობა ამ გამოკითხვაში ბიზნეს ასოციაციის წევრმა 20 მსხვილმა ბიზნეს ორგანიზაციამ კომპანიამ მიიღო. შედეგი პირადად მე დიდად არ გამკვირვებია და ამ შედეგმა აჩვენა, რომ სასურველი კადრის შერჩევისას ყველა სექტორს უკლებლივ ხდება სირთულეები.
საფინანსო სექტორის წარმომადგენლები მაგალითად განიცდიან რეგიონში კვალიფიციური კადრების ნაკლებობას მენეჯერებისა და მაღალი რანგის თანამდებობაზე. სადაზღვევო კომპანიები სირთულეებს აწყდებიან გაყიდვების აგენტების, კოლ-ცენტრის ოპერატორებისა და პროგრამისტების თანამდებობაზე და პოზიციაზე შესაბამისი პირების ვაჭრობის სფეროს წარმომადგენლები კი სირთულეს გამოცდილი კორპორატიული გაყიდვების მენეჯერების, სავაჭრო წარმომადგენლების, ბრენდ მენეჯერების და მძღოლების პოზიციების შევსება უჭირთ. დაუმუშავებელი მრეწველობის სექტორისთვის პრობლემურ საკითხს დარგის ინჟინრები, ტექნოლოგიების სისტემური ადმინისტრატორებისა და გაყიდვების კონსულტანტების პოზიციების შევსება წარმოადგენს. საფინანსო სექტორში დასაქმებულთა შრომის ანაზღაურება კი საშუალო ხელფას თითქმის ორჯერ აღემატება და ბოლო მონაცემებით 1800 ლარს შეადგენს. ეკონომიკის სამინისტრო, რომელმაც შრომის ბაზრის შესწავლა დაასრულა, კაპიტალის ბაზრის განვითარების მიმართულებით ფართომასშტაბიან ცვლილებებს აანონსებს. ოფიციალური მონაცემებით საფინანსო სექტორი მთლიანი დასაქმების 2%-ს უზრუნველყოფს ჯამში. იგივე ეკონომიკის სამინისტროს კვლევის ერთ დეტალზე, რომელზეც ანა ჯერ კიდევ გუშინდელ საქმიან დილაში საუბრობდა, შრომის ბაზრის ანალიზის ბოლო ანგარიშის მიხედვით უმუშევრობის ყველაზე მაღალი დონე თბილისშია. კვლავ უმუშევრობა გაზრდილია იმერეთსა და შიდა ქართლის რეგიონებშიც, ხოლო სამეგრელო ზემოსვანეთსა და აჭარაში შესაბამისი სამსახურის და კვლევის ინფორმაციით უმუშევრობის დონე შემცირებულია. კვლევა, როგორც მოგახსენეთ, ეკონომიკის სამინისტრომ ჩაატარა, რომლის შედეგადაც რეგიონებს შორის ფინანსური უთანასწორობა გამოვლინდა, რაც პირდაპირ აისახება სამუშაო ადგილების შექმნაზე, ასევე დასაქმების შესაძლებლობასა და შრომის მიგრაციაზე. 2016 წელს კი განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების, ეს რეგიონალური თემა გავაგრძელოთ, 77.5% მოდის სწორედ თბილისზე და $1.275 მილიარდ შეადგენს. მეორე ადგილზე არის აჭარა. დიდი სხვაობით $161 მილიონზეა დაახლოებით საუბარი, მაგრამ ქვეყნის ეკონომიკის მასშტაბით მთლიანი დამატებითი ღირებულების თითქმის ნახევარი იქნება დედაქალაქში. 2015 წლის მონაცემებით ეს 59% გახდა. შესაბამისად, რეგიონების მიხედვით ეკონომიკური აქტივობა და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების არათანაბარზომიერი განაწილება გავლენას ახდენს როგორც შიდა მიგრაციაზე, ასევე სამუშაო ძალის მობილიზება ხდება კონკრეტულად დედაქალაქში, რაც თავის მხრივ ზრდის დედაქალაქში უმუშევრობის დონეს. აი ეს ნათქვამია შრომის ბაზრის ანგარიში. მოდი ვნახოთ კიდევ რაც წარმოგიდგენთ დღევანდელ საქმიან დილაში. 20 თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ ქეთი მელიქაძე, გოგა მელიქიძე, ემზარ ჯგერენაია, ირაკლი ქაშიბაძე, კახა გოგოლაშვილი, მაია სიდამონიძე და ოლაფ მალვერი. დილას საქმიანია ტელეპირველზე. თბილისში ვახუშტი ბაგრატიონის სახელობის ხიდის რეაბილიტაციაზე ტენდერი ჩაიშალა. Fly Dubai ბათუმის მიმართულებით ყოველდღიურად იფრენს. იგივე საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2017 წლის მეოთხე კვარტალში მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის სულადობა 900,000 ერთეულს გადააჭარბა. კიდევ ერთი ამბავი მინდა მოგითხროთ, სამკერვალო ფაბრიკა Eurotex საქართველოს მასშტაბით ფილიალების გახსნას გეგმავს. Eurotex-ის გენერალური დირექტორის განცხადებით, დასაქმებაზე რეგიონებში მოთხოვნა საკმაოდ დიდია, ამიტომ ფილიალების გახსნა სხვადასხვა რეგიონებშიც გადაწყვიტეს. ამჟამად თბილისის ფაბრიკაში, რომელიც ნაძალადევის რაიონში მდებარეობს, 400 თანამშრომელია დასაქმებული და მარინა ბლაკუნოვას განცხადებით, გაზაფხულიდან მისი გაორმაგება იგეგმება. მისივე განმარტებით ამ დროისთვის მოლაპარაკებები 5 ევროპულ ბრენდთან მიმდინარეობს. საუბარია დაინესზე, რომელიც არის ძირითადად მოტომბრბოლელების სამოსი. საუბარია გაფოზე, ეს არის ბავშვების ტანსაცმელი, აისბერგზე, ტანსაცმლის ხაზია, ჰერნო და სევენთაი, რომლებიც ასე ვთქვათ ფურთუკების მწარმოებელი კომპანიებია. მათი პროდუქციის კერვას უკვე აპრილიდან დავიწყებთ. ფაქტია, ეს მიმართულება საკმაოდ აქტიურად იქოქება. ჩვენის არ იყოს ამ დილაურ თემია. და მე მივესალმები უკვე ანა ლაპიაშვილს. გიორგი, გიორგი. გამარჯობა ანა, მე დარწმუნებული ვარ, რომ
ჩემი ლამის 20 წუთიანი ცოტა მეტიც კიდეც პროლოგი არ იქნება ეს თქო გამონაკლისი იმ საერთო პალიტრაში კოლაჟის საინფორმაციებისა, რომელიც შენ გამზადებ ბიზნესსა და ეკონომიკაზე. სიახლეები ჩემთვისაც მოვიტოვებ და სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილით. ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპურის მომზადების თანხა 2018 წლის იანვარში 3 ლარი და 71 თეთრი შეადგინა, ანუ 2.9%-ით ნაკლები წინა თვესთან შედარებით, ხოლო 1.3%-ით მეტი გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ეკონომიკური საერთაშორისო სკოლა ICT-ის მონაცემებით ინდექსის ყველაზე მნიშვნელოვანი ვარდნა თელავში დაფიქსირდა 6.9%-ით. ხაჭაპურის ღირებულება მაგ 3 ლარი და 60 თეთრი შეადგინა. ის აღსანიშნავია, რომ თელავი ამ კუთხით ყველაზე იაფი, ხოლო თბილისი ყველაზე ძვირი ქალაქია საქართველოში. ICT-ის ინფორმაციითვე ხაჭაპურის ინდექსის შემცირება იანვარში რძესა და რძის პროდუქტებზე მოთხოვნის შემცირებამ გამოიწვია. თბილისში ვახუშტი ბაგრატიონის სახელობის ხიდის რეაბილიტაციაზე ტენდერი ჩაიშალა. ტენდერში მონაწილეობაზე განაცხადი არც ერთ კომპანიას არ წარუდგენია. თბილისის მერია სამუშაოებისათვის დაახლოებით 1.700.000 ლარის გამოყოფას გეგმავდა. რეაბილიტაცია კი გამარჯვებულ კომპანიას 180 დღეში უნდა დაესრულებინა. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ხიდის გამოკვლევების პროცესში დეფექტები და დაზიანებებია დაფიქსირებული. ხიდზე გათვალისწინებულია ახალი კონსტრუქციის სავალი ნაწილის სადეფორმაციო ნაკერებისა და რკინა-ბეტონის თვალამრიდების მოწყობა, ხიდის სადეფორმაციო ნაკერებიდან წყლის მომცილებელი სისტემის დაზიანებული და ჩამოტეხილი საკარადე კედლის რეაბილიტაციაც, ასევე არსებული განათების ბოძების გაწმენდა და შეღებვა, გადახრილი საყრდენი ნაწილების გასწორება და დასაშვებ სიდიდემდე სანაპირო ბურჯების დანაგვიანებული შიგნითა სივრცის გასუფთავება და ხიდის მისასროლებზე და ახალი სანიაღვრეჭებისა და ჭების დამაკავშირებელი პოლიეთილენის წყალგამცირებელი მილების მოწყობა, თუმცა ამ ტენდერთან დაკავშირებით წინადადებები მერიაში არ შესულა. აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის გეგმა კი 13%-იანი, ხოლო ნაერთი ბიუჯეტის გეგმა 10%-იანი გადაჭარბებით შესრულდა. ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით აჭარის 2017 წლის აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის გეგმა 552.953.000 ლარი იყო, თუმცა შესრულება 285.088.500 ლარი შეადგინა, ანუ 112.7%-ით არის შესრულება დაფიქსირებული. სამინისტროს ინფორმაციით რესპუბლიკური ბიუჯეტის გადასახადების მუხლი 12 თვის მონაცემებით 106.1%-ით შესრულდა, სხვა შემოსავლების მუხლში კი 138%-იანი შესრულებაა. არაფინანსური აქტივების მუხლის ნაწილში 157.6%, რაც შეეხება უკვე 2017 წლის იანვარ-დეკემბრის ნაერთი ბიუჯეტის გეგმას, ის 365.610.800 ლარი იყო, თუმცა ამ შემთხვევაში გადაჭარბება 9.6%-ით არის და შესრულებამ 400.700.000 ლარი შეადგინა. საქართველოს ტურისტულ რეგიონებში ფასდაკლების კვირაული იწყება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინიციატივით აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის მხარდაჭერით დისკაუნტ ვიკის კამპანია 24 თებერვლიდან 11 მარტის ჩათვლით უკვე აჭარაში ჩატარდება. მათივე ცნობით ფასდაკლებების კვირაულში ჩართული აჭარის 15 სასტუმრო, 11 კვების ობიექტი, 5 ატრაქცია და 5 სავაჭრო ობიექტი. დისკაუნტ ვიკში მონაწილეობის მიღება კი აჭარაში მდებარე სასტუმროებს შეუძლიათ, რომლებსაც 29 ან მეტი ოთახი გააჩნიათ. მათ უნდა წარმოადგინონ არსებულ სეზონზე გამოცხადებული ფასიდან 30%-იანი ან მეტი ფასდაკლება და ფასდაკლების კვირაულისათვის სპეციალური მარკეტინგული კამპანიაც არის შემუშავებული, რომელიც პროექტის სატელევიზიო გაშუქებას და სოციალურ ქსელში რეკლამირებასაც მოიცავს. ვაიდუბაი კი ბათუმის მიმართულებით ყოველდღურად ფრენებს გეგმავს. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით არაბთა გაერთიანებული საამიროების დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანია ყოველდღიური რეისების შესრულებას უკვე ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე 16 ივნისიდან 30 სექტემბრამდე დუბაი, ბათუმი, დუბაი, საჰაერო ხაზზე კვირაში 3ჯერადი სიხშირის ნაცვლად უკვე 7ჯერადად შეასრულებს. ავიარეისები Boeing 737-800 ტიპის საჰაერო ხომალდებით შესრულდება. Fly Dubai, თბილისი, დუბაის
დუბაის საჰაერო ხაზზე 2011 წლიდან ოპერირებს. 2017 წლიდან კი ავიაკომპანიამ საავიაციო მიმოსვლა ბათუმის მიმართულებით დაიწყო. მიმდინარე წლის 14 ივნისიდან კი Fly Dubai უკვე ფრენებს დუბაი-ქუთაისი დუბაის მიმართულებით კვირაში ორჯერადაც შეასრულებს. გაზრდილი მგზავრთნაკადის შეუფერხებელი მომსახურებისათვის ბათუმის აეროპორტის გაფართოებას სურს მთავრობას. აეროპორტის მმართველი TAV ჰოლდინგთან მოლაპარაკებები პირველმა ვიცე-პრემიერმა დაადასტურა. გასულ წელს დაწყებული ზრდის ტრენდი იანვარშიც გაგრძელდა. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი 2018 წლის პირველ თვეს 10,504 მგზავრს მოემსახურა, რაც 110%-ით მეტია, ვიდრე მაგალითად 2016 წლის იანვარში. ჩარშან ზღვისპირა ქალაქის აეროპორტი თითქმის 9,5 მილიონმა მგზავრმა ისარგებლა. 2017 წელს საქართველოს აეროპორტები ჯამში 4,73,959 მგზავრს მოემსახურა და წლიურ ჭრილში ზრდა 43,53% იყო. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2017 წლის მეოთხე კვარტალში მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის სულადობამ 900,000 ერთეულს გადააჭარბა. მაჩვენებელი კი 2016 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 6,9%-ით არის შემცირებული. აქედან ფურისა და ფურკამეჩის ჯამურმა რაოდენობა 462,000 სული შეადგინა დაახლოებით, რაც წინა წლის ანალოგიური მაჩვენებელზე 9,1%-ით ნაკლებია. ცხვრის და თხის ჯამურის სულადობა კი წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 3,2%-ით არის გაზრდილი. ბაკის ხორცპროდუქტები გლდანში ახალი ქარხნის მშენებლობა სავარაუდოდ მარტში დაიწყებს. კომპანიის ძველი ქარხანა 2015 წლის 13 ივნისის სტიქიის შედეგად მთლიანად არის დაზიანებული. ზარალის ოდენობა თითქმის 3 მილიონ ლარს გადააჭარბა. მას შემდეგ, რაც ბაკის ხორცპროდუქტები დროებით ლილოში მდებარე იოლის ქარხანაშია გადასული, კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ ამ დროისთვის ჯერ დედაქალაქის მერიისგან ელოდებიან მშენებლობის ნებართვას, უკვე რის შემდეგაც აქტიურად დაიწყებენ სამუშაოებს. მისივე ინფორმაციით, ახალი ქარხნის მშენებლობისათვის დაახლოებით 5-6 მილიონი ლარი დაიხარჯება. რაც შეეხება გლდანში მდებარე ფარდს, ლევან ჩხაიძის თქმით, კომპანიას 900 კვადრატული მეტრის სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში გადაეცა და მისივე განმარტებით, ახალ ქარხანაში სულ 300 ადამიანი დასაქმდება. კიდევ ერთი კომპანია პატაგონია, რომელთან დაკავშირებითაც თემას პრინციპში ფეხდაფეხ მიყვება BMT. სიახლეებს კომპანიის დირექტორისგან გიორგი სალაყაიასგან ამ დრომდე ველოდებით, მან კონკრეტული დოკუმენტების გასაჯაროება ჯერ კიდევ გასული კვირის მიწურულს დაანონსა, თუმცა ეს ფაქტი ჯერ ვერ შედგა. მათ შორის ვერც ელენე კვანჭილაშვილთან ანალიტიკას ეთერში, რომელსაც ამჯერად მხოლოდ ერთი მხარის წარმომადგენლობა სტუმრობდა. მიუხედავად იმისა, რომ შეთავაზება გიორგი უბილავას მიმართაც არსებობდა, ისევე როგორც გიორგი სალაყაიას მისამართით, მხოლოდ ერთი მხარის წარმომადგენლები სტუმრობდნენ ეთერს. კომპანია პატაგონის პრეზიდენტმა თემურ უბილავამ ანალიტიკაში განაცხადა, რომ იქამდე ვიდრე დავაში ფინანსური პოლიცია ჩაერთვებოდა, მხარეებს შორის იყო მცდელობა პრობლემის მოგვარების. როდესაც აღადარჩა გზა და პრინციპში უკვე სახეზე არის გარკვეული ფაქტები, რომელიც ჩვენ ვარაუდობთ, რომ არა კეთილმოსურნე და ზოგიერთ ცინიკური და ბოროტი განზრახვით დახსილი არის ჩვენს მიმართ. ჩვენ უბრალოდ იძულებული ვიყავით მიმართ ფინანსური პოლიციისათვის, რომ განგვესაზღვრა მთელი დოკუმენტაცია, რომელიც შეიძლებოდა ფიგურირებდეს ამ საქმეში. რაც შეეხება პრეტენზიების იმ ნაწილს, რომლითაც დაპირისპირებული მხარე აღნიშნავს, რომ არ არსებობს დოკუმენტები, რომელიც კომპანია გრაკარას მხრიდან ინვესტიციების არსებობაც დაადასტურებდა პატაგონში, გიორგი უბილავა ამაზე ამბობს, რომ ეს ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ეს არ შეესაბამება ჭეშმარიტებას, არსებობს დოკუმენტები საკმაოდ რაოდენობით იმისათვის, რომ მივაკვლიოთ ყველა იმ ტრანშს, ყველა იმ აქციას, რომელიც განხორციელდა კომპანია გრაკარას მხრიდან უშუალოდ პატაგონში და არსებობს შესაბამისი დოკუმენტაცია, რომელიც ადასტურებს უშუალო მონაწილეობას საბოლოო ბენეფიციარისა ბატონი ჯანჟღავასი, კომპანია გრაკარასი.
თემურ უბილავა ასევე უარყოფს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ვლადიმერ ჯანჯღავას რუსეთში დაკავებული თანამდებობის გამო კომპანიაში ინვესტირება არ შეეძლო, რაც შეეხება კონკრეტულ დროს და გარემოებებს, რამაც კომპანიასთან დაკავშირებით დავა წარმოქმნა, ბრალდება, რომლის მიხედვითაც გიორგი სალაყაი ამბობს, რომ კომპანიის მოგებაზე გასვლას უკავშირდება. უბილავა აღნიშნავს, რომ პირველადი რისკები, მათ შორის საინვესტიციო, სწორედ მათი მხრიდან იყო გაწეული, იმისთვის, რომ ბადაგონი მომგებიანი ბიზნესი გამხდარიყო. ისრაელში მოღვაწე ბიზნესმენი კი ანაკლიაში საწარმოების გადმოტანას განიხილავს. საუბარი ანაკლიის სპორტთან სპეციალურ ეკონომიკურ ზონაში კომპანიის შემოყვანაზე. გეგმა დაადასტურა ისრაელის მწარმოებელთა ასოციაციის პრეზიდენტმა, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრს შეხვდა. ბიზნესის კეთება ძალიან მარტივია, რადგან არ ვაწყდებით ბიუროკრატიულ დროში გაწერილ პროცედურებს, მოქნილი საგადასახადო სისტემა და ხელისუფლების ძლიერი სწრაფვა ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისაკენ კი საქართველოსადმი ბიზნესმენების დიდ დაინტერესებას განაპირობებს, განაცხადა შეხვედრის შემდეგ ბრიშმა. შეხვედრაზე ასევე აღინიშნა, რომ ინდუსტრიული და ლოჯისტიკური პარკები, საცხოვრებელი, ტურისტული, საფინანსო და ბიზნეს ცენტრები, ასევე რეკრეაციული ზონები ეს არის იმ გეგმის ნაწილი, რომელიც ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მიმდებარე ტერიტორიის მოწყობა განვითარებას უკავშირდება. ეს ბიზნესი ახლების მხოლოდ პირველი ნაწილი იყო, წინ საავადმყოფო მიმოხილვა გველდება და აუცილებლად უნდა დაალოდოთ ბიზნესი ახლების მეორე ბლოკსაც არანაკლებ საინტერესო ინფორმაციებით. შრაგა ბროში და თემურ უბილავა დღეს ისეთი სავსე მთვარე აქვს ანალაპიაშვილს დარწმუნებული ვარ საკმაოდ საინტერესო თქმის ამბავი. კიდე კაი თემურ უბილავა არ ახსენა ახლა ამ ხუმრობაში თუ ხო გაიხარებდნენ გარშემო ყველანი ჩემოვანა რა. კარგი, გადავიდეთ ვალუტაზე. შეერთებული შტატების დოლარი გაუფასურდა 2 ლარად და 46 თეთრად ფასობს, გაუფასურდა ევროც. 3 ლარი და 7 თეთრიღის, აი მოიტოვა არასასიამოვნო ამბები, რომ ემეთვა. ცვლილება თითქმის 2 თეთრიანი იყო გუშინდელ ვაჭრობის შედეგად, გაუფასურდა თურქული ლირა და 65 თეთრიღის, ფუნტის ფასი კი 3 ლარი და 45 თეთრია. საჩუქრის BGO-ს შვილობილი Georgian Global Utilities არც აპირებს, რომ IPO-ს გეგმები შეცვალოს კომუნალური და ენერგოაქტივების მქონე კომპანიის აქციების პირველადი განთავსება 2-3 წლიან პერიოდში მოხდება, მანამდე კომპანიის პორტფელის და ბიზნესის ეფექტიანობის გაძლიერება მიმდინარეობს. GGU-მ 2017 წელი შეიძლება ითქვას წარმატებით დაასრულა, ჯამური შემოსავალი 6%-ზე მეტით გაეზარდა 135 მილიონ ლარამდე, წლიური მოგება კი შემცირებულია 0.2%-ით 35 მილიონ 200.000 ლარამდე. კომპანიამ გასულ წელს 3 ჰესის მშენებლობა დაიწყო და უახლოეს წლებში 100 მეგავატამდე სიმძლავრეების გაზრდას გეგმავს. კომპანია ასევე აშენებს მესტიაჭალა ჰესს, საუბარია 50 მეგავატის სიმძლავრეზე და ზოტი ჰესს. და აქ არის საუბარი თუ არ ვცდები 45 მეგავატზე. კომპანია დაინტერესებულია ქარის და ასევე მზის ენერგიის ათვისებით. 100 მეგავატის სიმძლავრის ქარის ელექტროსადგურების პროექტები ამ დროისთვის ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთების ეტაპზეა და მისი დასრულების შემდეგ GGU ამ პროექტების განხორციელება შეუდგება. აღსანიშნავია, რომ GGU ემსახურება როგორც თბილისის, ასევე მცხეთის და რუსთავის წყალმომარაგებას, გასულ კვირას კი მის შვილობილ GVP-ს ფიჩმა BB--ის რეიტინგი დაუდასტურა. ამის პროგნოზით დავკავდეთ, დარწმუნებული ვარ, საინტერესო ამბები აქვს ანას ჩვენთვის მომზადებული გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაამოწმეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო კი დღეისთვის გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებთან ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექოთ, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლებელია იყოს მცირე ნალექი და იქროლებს ქარი. აღმოსავლეთის მიმართულებით. სოხუმში იქნება 10 გრადუსი, ბათუმში დღის განმავლობაში 13 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში კი მხოლოდ 12. ისევე როგორც
ფოთში. ქუთაისში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და 14 გრადუსი იქნება, ზუგდიდშიც 14 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ოზურგეთში კი მხოლოდ 13 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 10 გრადუსი ამოსაოდნელი, გორში 11, ცხინვალში ასევე 10 გრადუსი, მარნეულში კი 9 გრადუსი. რუსთავში 9 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში 10 გრადუსამდე გაწვება ჰაერი, ბორჯომში ასევე 10 გრადუსია ნავარაუდები, ბაკურიანში კი მხოლოდ 5. ახალქალაქში 5 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში შესაძლოა იყოს ნისლი და დღის განმავლობაში მაქსიმუმ 1 გრადუსი იქნება ტემპერატურა, თელავში კი შესაძლოა იყოს მცირე ნალექით ან ნისლი, მაგრამ დღის განმავლობაში ტემპერატურა 7 გრადუსი იქნება. დედაქალაქში დრო გამოშვებით უხუბრიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ და თან ნისლით, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 9 გრადუსი. მადლობა ანას, ჩვენს რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. მიუხედავად ბაზრის კლებისა სარეკლამო ბაზარს გულისხმობ. პირველს ეს რეკლამა ძალიან სჭირდება და ამიტომ მოდი გავიდეთ სარეკლამო ბაზარზე და სულ მალე დაგეკვირდებით. მეუსაფარი ბავშვების პრობლემა მთელ მსოფლიოში გამოწვევა, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნები და მთავრობები მეტნაკლებად უმკლავდებიან. მიდგომა შესაძლოა განსხვავებული იყოს, თუმცა ფაქტია, პრობლემა მნიშვნელოვანია და თან ამოუწურავი. არც საქართველოა გამონაკლისი და ჩვენს გარემოში მნიშვნელოვანია იმის აღიარება და პასუხისმგებლობის აღება იმაზე, რომ მეუსაფარი ბავშვები პირველ რიგში ადგილობრივი ხელისუფლებების დახმარებას საჭიროებენ. და ამიტომაც დაახლოებით 1 საათში მსჯელობა გაიხსნება და დაიწყება სწორედ ამ მიმართულებით. ბავშვების და ოჯახების კეთილდღეობისთვის საჭირო სახელმწიფო პოლიტიკისა და შესაბამისი თამდევი ღონისძიებების შესახებ შეხვედრის ძირითადი თემა, რომელიც რომ იცოდეთ, სასტუმრო რედისონში იხსნება, ბავშვთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრა, სოციალური დაცვის პროგრამები და მომსახურებები, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებისა და ოჯახებისთვის. ეს არის შეხვედრის ძირითადი თემები, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ შეხვედრაზე მხოლოდ ამ თემებით არ იქნება შემოფარგლა. სწორედ ამიტომ და უფრო მეტზე სასაუბროთ, ვთხოვეთ დილა ადრიანოსლა. გამოდომ ქეთი მელიქაძეს, იგი გახავთ UNICEF-ის საქართველოს სოციალური კეთილდღეობის პროგრამის ხელმძღვანელი. მე მას მევესალმები მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. ტარდებოდა თუ არა ქალბატონ ქეთი ამ ტიპის ღონისძიებები ადრე საქართველოში, რა ინტენსივობით თუ ტარდებოდა და რა ეფექტი ჰქონდა შესაბამისად? ბავშვებზე ზრუნვა სახელმწიფოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობაა და რა თქმა უნდა ამ თემაზე ძალიან ბევრი შეხვედრა ჩატარებულა რეგულარულად და მათ შორის გაეროს ბავშვთა ფონდი ძალიან ხშირად აქტიური მონაწილე ან ორგანიზატორია ხოლმე. თუმცა ის რაც დღეს ხდება გარკვეულწილად უნიკალურია იმ გაგებით რომ ჩვენ დღეს რაღაცნაირად თავს მოუყრით ადამიანებს, ეს იქნება ფორუმი, სადაც უამრავი სხვა ტიპის მონაწილე იქნება და ყველა ერთად ვიმსჯელებთ იმაზე, თუ რა პრობლემები აქვთ ბავშვებს საქართველოში, რა გამოწვევები აქვთ მათ და როგორ უნდა ყველამ ერთად გაერთიანებული ფრონტით ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდეს. ცოტა მეტი ამ ყველაზე და თან ერთადზე სტეიქჰოლდერები ვინ არიან? დიახ, დიდი მადლობა. პირველ რიგში ჩვენ გვეყოლება ამ შეხვედრაზე ყველა მუნიციპალიტეტის მერები ან მერის მოადგილეები და სოციალური სამსახურის უფროსები. ჩვენთან ერთად ანუ ამ შეხვედრას უმასპინძლებენ შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, გვეყოლებიან ასევე კულტურის და სპორტის, სასჯელ აღსრულების და სხვა სამინისტროს წარმომადგენლები, აქ იქნება არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ ბავშვებთან, იქნება სახალხო დამცველიდან წარმომადგენელი, დონორები, გაერო წარმოდგენილი სრულად, ანუ მართლაც და თავში აღნიშნე ის მიმართულება, რომელიც ამ შეხვედრის ერთ-ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ნაწილია, ეს არის ადგილობრივი ხელისუფლებები, რომლებიც პირველ რიგში უნდა იყვნენ ამ შემთხვევაში განსაკუთრებით მიუსაფარი უსახლკარო ბავშვების პატრონები. ამ ნაწილში ისიც თქვი, რომ ყველას აქვს რაღაცა თავისი მეთოდი, რომელთაც ცდილობს ამ პრობლემის ამოფრქვას, მაგრამ ფაქტია, ჩვენს დღეს რეალობაში ქუჩაში როცა გავდივართ, ეს პრობლემა ისევე მწვავედ გვიდგას, როგორც ვთქვათ, აქამდე იყო, ან შეიძლება უფრო მეტადაც გაზომვის შესაძლებლობაც რომ არ არსებობს, ეგეც პრობლემა არის, ვთქვათ, აღწერის, დათვლის, რაოდენობის, ან ასე შემდეგ. კონკრეტული სტრატეგია რა შეიძლება იყოს, კონკრეტული მიმართულებები რა შეიძლება იყოს, ის რეკომენდაციები, რომელიც დღეს იქნება გაჟღერებული, თუ შეგიძლიათ რომ ნაწილობრივ აქ დავიწყოთ საუბარი და შემდეგ რა თქმა უნდა უფრო ცუდად გაგრძელდება შეხვედრა.
მიუსაფარი ბავშვები მიეკუთვნებენ უფრო დიდ ჯგუფს ბავშვებისა, რომელსაც ქვია ძალადობის მსხვერპლი ბავშვები და ასეთი ბავშვები საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ბევრია. თუმცა საქართველო ამით უნიკალური არ არის და ეს მთელი მსოფლიოს რაღაცა ტრაგედია და უარყოფითი ტენდენცია არის. თუმცა მე მინდა მაინც ყურადღება გავამახვილო ამ შემთხვევაში, როდესაც თქვენ თემატიკა ჩამოთვალეთ, იმიტომ იყო ასეთი მრავალფეროვანი თემატიკა, რომ ჩვენ ძირითად ყურადღებას ვაქცევთ ამ შემთხვევაში, თუ ადგილობრივი თვითმმართველობა რა როლით და ფუნქციით შემოდის ბავშვთა დაცვის საკითხებში. ეს იქნება მიუსაფარი ბავშვი, ეს იქნება ძალადობის მსხვერპლი ბავშვი, ეს იქნება ბავშვი, რომელსაც განსაკუთრებული ან სპეციალური საჭიროებები აქვს. ეს იქნება ოჯახში მაცხოვრებელი, ღარიბ ოჯახში მაცხოვრებელი ბავშვი თუ სხვა, ყველა ამათ ჭირდებათ სახელმწიფოსგან, როგორც ცენტრალური, ასევე ადგილობრივი მთავრობისგან გარკვეული ყურადღება. და დღევანდელი შეხვედრის ფოკუსი არის სწორედ როგორ გადანაწილდეს როლები და პასუხისმგებლობები ცენტრსა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის. ბოლო დროის დისკუსიები უფრო და უფრო მეტად გაიჟღერებს ხოლმე ადგილობრივი თვითმმართველობის როლი. ადრე ძირითადად ცენტრალური დაფინანსებით ხდებოდა პროგრამები ბავშვებისათვის. ცენტრი ადგენდა პროგრამებს, აფინანსებდა, აკეთებდა მონიტორინგს, მაგრამ უფრო და უფრო დავინახეთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა, რომელმაც ყველაზე კარგად იცის ბავშვების, ოჯახების, ყველა იქ მაცხოვრებლის საჭიროება, პრობლემა თუ გასაჭირი, აუცილებლად უნდა იყოს აქტიური და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაწილე. ეს ასევე ემთხვევა იმ ძირითად სტრატეგიას, რომელსაც ქვია დეცენტრალიზაციის, ქვეყნის დეცენტრალიზაციის სტრატეგია, როდესაც ზოგადად მსჯელობა მიდის, რა ფუნქციების გადაცემა მოხდება ადგილობრივი თვითმმართველობისკენ და მათ შორის სოციალური ფუნქციებისა და სწორედ ამ მიმართულებით გაიმართება დღეს მსჯელობა. ნიშნავს თუ არა ეს რომ ეს არის ერთგვარად კიდევ შეხსენება ცოტა ცუდი სიტყვა, მაგრამ ხაზგასმა ამ პლატფორმით, აი ამ შეხვედრით იმაზე რომ უბრალოდ რაც არის მათი ვალდებულება, უფრო აქტიურად შეასრულონ, იმიტომ მე მესმის რომ მუდმივად ხდებოდა აღრევა. ეს ცენტრალური ხელისუფლების პრობლემა, ეს ადგილობრივის, რა გზავნილი არის განსაკუთრებით ადგილობრივი ხელისუფლებისთვის, თვითმმართველობებისთვის, რომლებიც ძალიან წარმომადგენლობით იქნებიან დღეს ამ შეხვედრაზე. ჩვენი შეხვედრის არა მარტო მაყურებელი და მსმენელი, არამედ ძალიან აქტიური მონაწილე არის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. ისინი თავიანთ კოლეგებს და სხვაებს წარუდგენენ იმ მაგალითებს, როგორ ადგილზე ხდება სხვადასხვა ჯგუფის ბავშვებისადმი სხვადასხვა ტიპის მომსახურების მიწოდება და ეს კარგად მუშაობს. ეს უკეთესად მუშაობს, როდესაც არის ინიცირებული ადგილიდან, რაღაც გარკვეული ადგილზე, როდესაც არის კარგად გაცნობიერებული რა პრობლემა არის და სწორედ იქიდან მოდის და არა ცენტრიდან არის რაღაცნაირად დელეგირებული. სწორედ ასეთ მაგალითები ფინანსებშიც, როგორც წესი, ის პროგრამები, რომელსაც დღეს წარმოადგენენ ადგილობრივი თვითმმართველობები, ადგილზეა, თუმცა რა თქმა უნდა ხდება თანადაფინანსება სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა მოთამაშის მხრიდან, მათ შორის გაეროს ბავშვთა ფონდიც, გარკვეულ ეტაპზე, როგორც წესი, საწყის ეტაპზე, რაღაცა რო და ჩამოყალიბდეს აი ამ ეტაპზე ვერთვებით ხოლმე, აუცილებლად იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში არის რესურსები, რომ ამან გააგრძელოს მუშაობა, ცენტრიდანაც მიდის დაფინანსება ადგილიდან, როგორ მოხდება მათ შორის ფინანსური ვალდებულებების ერთმანეთთან შეთანაწყობა, ამაზეც იქნება დღეს საუბარი. მაგრამ ძირითადად არის სწორედ რომ ერთმანეთს ვაჩვენოთ ის კარგი მაგალითები. მაგალითად ბორჯომში ამას წინათ გაიხსნა დღის ცენტრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის. ეს ცენტრი ძალიან ბევრი მოთამაშეს, მათ შორის ბიზნესის ჩართულობით შეიქმნა. ანუ ასეთი მაგალითების ჩვენება ძალიან მიეხმარება სხვებს, რომ ის ფული, რომელიც უკვე იხარჯება სოციალურ საჭიროებზე და მინდა გითხრათ, რომ სადღაც საშუალოდ ადგილობრივი თვითმმართველობა თავის ბიუჯეტის 6%-ს ხარჯავს, მაგრამ ეს საშუალოა და განშლა ძალიან დიდია. რომ ეს ფული კიდევ უფრო ეფექტურად დაიხარჯეს, უფრო მეტად სხვისი გამოცდილების გაზიარებითაც, გადავიღოთ ერთმანეთისგან კარგი, დავამატოთ ჩვენი და ასე ვეცადოთ რომ გავამოწმოთ. ბორჯომის მაგალითზე მაინტერესებს, როგორ მოახერხა ეს და ვინ მოახერხა ამ შემთხვევაში, ვინზე საუბარია რა კუთხით? გავტონქეთ, აინახეთ, ვინ იყო თავი იმისა, რომ საჯარო კერძო ორგანიზატორი. და დონორები თუ ესეთების მონაწილეობდნენ, თავი მოიყარეს ბორჯომის აი ამ სოციალურ აქტივობაში.
ამის ინიციატორი იყო ქალბატონი, რომელიც წარმოადგენს ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციას. სწორედ მან დაინახა, რომ ბორჯომში არსებობს საჭიროება, მაგრამ არ არსებობს მომსახურება, რომელიც ამ საჭიროებას დააკმაყოფილებს. ეს ისევ და ისევ საუბრობ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე, იმაზე, რომელიც ამ ეტაპზე, რომელთათვის სკოლის ფარგლებში არ არის ადვილი მომსახურების მიწოდება. ანუ დღის ცენტრი სწორედ ის მომსახურებაა, რომელიც ეხმარება ბავშვს შეიძინოს ის უნარჩვევები, რაც შემდეგ სკოლაში მას გამოადგება. და სწორედ აქედან გამომდინარე, ამ ქალბატონმა დაიწყო მუშაობა ადგილობრივ თვითმმართველობასა მოგმართა ჩვენ, ჩაერთო ბულგარეთის საელჩო თავისი ფინანსური რესურსებით, ჩაერთო ცენტრალური მთავრობა თავისი პროგრამის უზარმაზარი პროგრამის ფარგლებში, როდესაც ისინი დღის ცენტრებს აფინანსებენ, მოხდა იმ სტანდარტების გათვალისწინება, რომელიც ქვეყანაში არის, დიახ. და სწორედ ჩაერთო ადგილობრივი ბიზნესიც და სწორედ ასე არის ახლა გვაქვს ცენტრი, ახლა ხანს გახსნილი ცენტრი, სადაც დადიან ბავშვები, რომლებიც აქამდე ზოგჯერ არც გამოუყვანიათ სახლებიდან. იმიტომ რომ კიდე ერთ პრობლემას ვაწყდებით ძალიან დიდ უარყოფით განწყობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მიმართ. თუმცა მე არ მინდა რომ თემას ძალიან გადაუხვიო და ისევ და ისევ. ბორჯომის მაგალითზე არის ძალიან მაგარი ამბავი. მადლობა რომ ეს кейსი მოიყვანეთ ქალბატონი, რომ არც თვითმმართველობა არც ადგილობრივი ხელისუფლება, გინდა არჩეული, გინდა დანიშნული პირი, არც ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენელი ჩვეულებრივი რიგითი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც ყველას მოუყარა თავი და აღმოჩნდა, რომ შეიძლება რომ ადამიანებმა ადგილზე იაქტიურონ. ბულგარეთის საელჩო გახდა ერთ-ერთი დონორი, ნუ ცხადია იუნისეფთან, ანუ კაიროს ბავშვთა პროგრამასთან და სხვებთან ერთად. მოკლედ ეს არის მაგალითი, როგორ შეიძლება რომ აქტივობა და სურვილის არსებობა უფრო პრაქტიკაში არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სტრუქტურულად რეალურად ჩვენ საკანონმდებლო ვთქვათ, იგივე ფინანსურ ნაწილში ბიუჯეტის განაწილების ნაწილში გვაქვს ამის შესაძლებლობა, უბრალოდ ჭირდება ინიციატივა, რომელთაც სწორედ ამაზე საუბარი, რომ გამოვიყენოთ ის რესურსი, რაც უკვე არსებობს, უბრალოდ თავი მოუყაროთ ამას და დავაფუძნოთ იმ ცოდნას და გამოცდილებას, რომელიც ქვეყანაში მოიძებნება. ასევე გვექნება შუახევის მაგალითი იქ, როდესაც პირიქით ადგილობრივად თვითმმართველობა იყო წამომწყები. მან დაინახა ეს საჭიროება მისმა თანამშრომელმა და იქიდან დაიწყო აქტივობა და ჩვენც რაღაცა ეტაპზე ჩავერთეთ. მოგეთ მაგალითები სხვადასხვა არის, საწყისი წერტილი სხვადასხვაა, მაგრამ საინტერესოა, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა ამას დაინახავს თავის ამოცანად, თავის პრობლემად და რაღაცნაირად შემდგომში უკვე ხდება ინიციატორი, წამყვანი ძალა, რომელიც იკრებს თავის გარშემო სხვადასხვა ჩართულ მხარეებს. ჩემი ბოლო შეკითხვა, თუ ცხადია, შემდგომ უკვე ანას არ დარჩება, ქავტოქეთი, ანუ რითი გვინდა ჩვენ ეს მნიშვნელოვანი თაყვილობა დასრულდეს. ეს იქნება მხოლოდ გაზიარება, შეთანხმება რაიმე კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე, ვიდრე შემდგომი ფორუმი შეიკრიბება, თუ აი რა ტიპის შედეგის მიღება გქონდა. მე მგონია, რომ ეს გრძელი გზაა და გულუბრყვილოა ვიფიქროთ, რომ აქედან ჩვენ მივიღებთ ისეთ გამოსავალს, რომელიც ყველა პრობლემას მოაგვარებს და ყველაფერს დაანაწილებს. ეს არის ფიქრის დასაწყისში, ჩვენთვისაც ამ ფიქრში ჩართვის ეს ფიქრი დაწყებულია, მაგრამ ჩვენც აქტიურად ჩავერთეთ. მაგრამ სოციალურ სფეროში ნამდვილად დასაწყისი არის. უკვე რაღაცები ხდება ქვეყანაში. პარლამენტმა თავისი ხედვა გვაჩვენა სოციალურ პოლიტიკას და მიმართებაში, დღესაც არის შეხვედრა პარლამენტში ამასთან დაკავშირებით და იქ არის საუბარი ადგილობრივი თვითმმართველობის დონეზე სერვისების განვითარებაზე. ინიციატივა მეორე პარლამენტიდან არის სოციალური სამუშაოს შესახებ კანონთან დაკავშირებით. იქაც ლაპარაკია ეგრეთ წოდებულ თემის მუშაკზე, სოციალურ მუშაკზე. ანუ მომსახურებები, ადამიანები, რომლებიც ყველაზე კარგად გრძნობენ და ხედავენ და აქვთ პროფესიული ცოდნა, რომ ადგილზე მოაგვარონ სიტუაცია, აი ამ ცოდნის გაჩენაზეა ლაპარაკი და ამ ფიქრში ვიწვევთ ჩვენ, თუმცა ჩვენ ერთ-ერთი მასპინძელი ვართ, ბევრ სხვა მასპინძელთან ერთად, ყველა იმ დღევანდელი ფორუმის მონაწილეს და იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ ეს საუბრები გაგრძელდება. შეიძლება ასეთი დიდი მასშტაბით არა, მაგრამ უფრო დამიზნებულად საკითხის ან მონაწილეების მიხედვით. ასე რომ, რა ვიცი, ნამდვილად საქმიანი დილა გვაქვს დღეს და მე თქვენ საქმიან დილას არ უჩივით და ამიტომ წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ქეთი მელიქაძეს, იგი იუნისეფის საქართველოს სოციალური კეთილდღეობის პროგრამის ხელმძღვანელი გახლავთ. საკმაოდ საინტერესო თაყვილობა დაიწყება ზუსტად 1 საათში. ყველა იმ სტეიქჰოლდერით, რომელზეც მე და ანა ლაპიაშვილი გესაუბრებოდით. ეხლა გავიდეთ კიდევ მოკლე რეკლამაზე, ვიდრე გავაცილებთ სტუმარს და მალე დაგიბრუნდებით.
მშენებლობებზე დარღვევების აღმოჩენის პირველივე შემთხვევაზე ჯარიმა 30,000 ლარი იქნება. საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით ვიზალიბერალიზაციით 220,000 ადამიანმა ისარგებლა. საქართველოში მოქმედი სამაცივე მეურნეობების რაოდენობა შემცირებულია 2017 წლის მეოთხე კვარტალში 34 ერთეულის სამაცივე მეურნეობა ფუნქციონირებდა 5-ით ნაკლები 2016 წლის ბოლო კვარტალთან შედარებით. დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონის პროექტს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე განიხილავდნენ. საპენსიო რეფორმის ამოქმედება კი 2018 წლის მესამე კვარტალში იგეგმება. რეფორმის მასშტაბურობიდან და მასზე მთავრობის მხრიდან გაცემული ავანსებიდან გამომდინარე ფინანსთა მინისტრის მოადგილემ დააზუსტა პასუხი იმ საკითხზე, საჭიროა თუ არა ეგრეთ წოდებული რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტი. ნიკოლოზ გაგუა განმარტავს, რომ დოკუმენტი მნიშვნელოვანია და ფინანსთა სამინისტრო საერთაშორისო პრაქტიკასა და გამოცდილებაზე დაყრდნობით გაკეთებული ანალიზის საბოლოო დიაგნოსტიკას ახდენს. რაც შეეხება უკვე AISET-ის მიერ მომზადებულ რიას, გაგუა განმარტავს, რომ ეს დოკუმენტი არასრულია. მეორე სვეტის ფარგლებშიც სადაზღვევო კომპანიებს, სხვა ტიპის აქტივების მმართველ კომპანიებს ექნება წვდომა აღნიშნულ საინვესტიციო თანხებზე. გარდა ამისა დავუმატებთ, რომ მესამე პილარიც არის დაგეგმილი, პრაქტიკულად ჩვენ ესე ვთქვათ ვასრულებთ კანონპროექტის პირველ ვერსიაზე მუშაობას, ეს გასაჯეროვდება აღნიშნული კანონპროექტი და იქაც ბუნებრივია ესე ვთქვათ ასეთ ტიპის ორგანიზაციებს ექნებათ შესაძლებლობა ესე ვთქვათ მიიღოს მონაწილეობა. მშენებლობებზე დარღვევების აღმოჩენის პირველივე შემთხვევაზე ჯარიმა 30,000 ლარი იქნება, ამბობს თბილისის მერი კახაკალაძე პარლამენტის თავმჯდომარესთან ირაკლი კოპახიძესთან შეხვედრის დასრულების შემდეგ. მერის ინიციატივით მომზადებული ცვლილებები შრომის უსაფრთხოების შესახებ ინიცირებულ საკანონმდებლო პაკეტს დაემატება. საჯარიმო სანქციები გავრცელდება როგორც უკანონო მშენებლობებზე, ასევე სანქციების ქვეშ მოექცევა ობიექტებზე დასაქმებული პირების მიერ შესაბამისი აღჭურვილობის გამოუყენებლობის შემთხვევებიც. პირველივე დარღვევაზე ჯარიმა იქნება 30,000 ლარის ოდენობის იმ კონკრეტულ შემთხვევებზე, სადაც მაგალითად მიმდინარეობდა მშენებლობა და დარღვევების გამო ჰქონდათ შეჩერებული მშენებლობა და მიუხედავად შეჩერებისა ინვესტორი კონკრეტული კომპანია აგრძელებს მუშაობას, ის დაჯარიმდება 50,000 ლარი. თუ ტერიტორია მიწა არის სახელმწიფო საკუთრება, მუნიციპალიტეტის საკუთრება და მიმდინარეობს უკანონო მშენებლობა, ჯარიმა იქნება 25,000 ლარი. კერძო საკუთრებაზე 20,000 ლარი. ვიზალიბერალიზაციით 220,000 ადამიანმა ისარგებლა, ამბობს საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანერიძე. მინისტრის განმარტებით არის გარკვეული შემთხვევები, როდესაც ევროკავშირში თავშესაფარს არასწორად და არამიზნობრივად ითხოვენ, რაც შეეხება კრიმინალურ დაჯგუფებებს, რომლებიც საქართველოს პარტნიორი ქვეყნების წუხილის საგანს წარმოადგენენ. ჯანერიძეს თქმით, ისინი პასუხს აგებენ იმ ქმედებაზე, რომელსაც ჩადიან. 220,000-ზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა ვიზალიბერალიზაციით, შესაბამისად უვიზო მიმოსვლით და ეს არის ნამდვილად დიდი წარმატება, დიდი შესაძლებლობა. ეს ვიზიტები ძირითადად ემსახურებოდა ტურისტულ მიზნებს, ბიზნეს კავშირების გაღრმავებას, კულტურული კავშირების გაღრმავებას თუ სხვა მოკლევადიან ვიზიტებს და მოკლევადიანი ვიზიტის მიზნებს. ფოთის საზღვაო ნავსადგურის მცურავ საშუალებებს ახალი ASD ბუქსირი პორტკარტი დაემატა. პორტის ოპერატორის ცნობით, ASD ბუქსირები გაუარესებული მეტეოროლოგიური პირობების დროს ოპერირებისთვის არის განკუთვნილი და მეორე საშუალება სიმსონის შემდეგ, რომელიც კომპანიამ გასული წლის ბოლოს შეიძინა. 2018 წლიდან ფოთის საზღვაო ნავსადგურში საბუქსირო მომსახურებას მსოფლიოში უმსხვილესი კომპანიის მაერსკის ტრანსპორტისა და ლოჯისტიკის განყოფილების წევრი შვიცერი აღორციელებს. ის სპეციალიზირებულია საბუქსირო მომსახურების უზრუნველყოფით და ცნობილია თავისი პროფესიული ეფექტური საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი საზღვაო ოპერაციებით.
საქართველოში მოქმედი სამაცივრო მეურნეობების რაოდენობა კი შემცირებულია. 2017 წლის მეოთხე კვარტალში ქვეყანაში 34 ერთეული სამაცივრო მეურნეობა ფუნქციონირებდა, 5-ით ნაკლები 2016 წლის ბოლო კვარტალთან შედარებით. მეურნეობების უმრავლესობა თბილისში 29.4%-ია, შიდა ქართლში მათი რაოდენობა ანალოგიურად 29.4%-ია. 2017 წლის მეოთხე კვარტლის განმავლობაში კი მაცივრებში შენახული იყო 65,300 ტონა პროდუქცია, მათ შორის 60,9% იყო ქათმის ხორცი, 19,4% პირუტყვის ხორცი და ხორცს პროდუქტები შეადგენდა 10%-ს. თევზეულს რაც შეეხება, ხოლო დანარჩენ პროდუქციას ეკავა შედარებით უმნიშვნელო წილი. საქსტატის ინფორმაციით ამ პერიოდში სამაცივრო მეურნეობების მიერ გაყიდულია 27,800,000 ლარის ღირებულების პროდუქცია, საიდანაც ღირებულებით გამოსახულებაში შედარებით დიდი ნაწილი, ანუ დაახლოებით 50% ადგილობრივი წარმოების იყო. ამასთან მაცივრების მიერ გაყიდული ადგილობრივი პროდუქცია 86,8%-ით ქათმის ხორცზე მოდიოდა. ევროკომისარმა ენერგეტიკის საკითხებში განაცხადა, რომ ევროკავშირი მზად არის გაზის სამხრეთის დერეფნის პროექტში ირანის ჩართვასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები დაიწყოს. Mer News-ის ინფორმაციით, ამის შესახებ ევროკავშირმა ასევე აღნიშნა, რომ მათ სურთ გაზის სამხრეთის დერეფანში დიდი მარაგების მქონე ქვეყნები ჩაერთონ. შეპკოვიჩმა თქვა, რომ მნიშვნელოვანია ევროპა გაზის სამხრეთის დერეფნით მდიდარი რესურსების მქონე ქვეყნებს დაუკავშირდეს და მისი თქმით მოლაპარაკება თურქმენეთთან და ირანთან უკვე გაიმართა. ევროკომისრის განმარტებითვე ირანს ნედლი ნავთობის ტრანსპორტირება უნდა და ამ მიზნებისათვის ირანში შესაბამისი ინფრასტრუქტურა და ნავთობსადენები უნდა აშენდეს. ევროკავშირისათვის გაზის სამხრეთის დერეფანი პრიორიტეტული პროექტია, რომელიც ევროპაში საქართველოს და თურქეთის გავლით აზერბაიჯანული გაზის 10 მილიარდი კუბური მეტრის ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს. მილსადენით პირველი გაზი ივნისის ბოლოს გადაიტუმბება. Goodwill კრედიტორთა დავალიანების გასტუმრებას იწყებს. ამის შესახებ BMG-ს Business Care Corporation-ის დამფუძნებელმა განუცხადა, რომელიც Goodwill-ის რეაბილიტაციის საქმის მმართველია. მიმდინარე წლის მეორე კვარტლიდან, კერძოდ მარტის ბოლოს მოხდება უკვე უზრუნველყოფილი კრედიტორის ვალის გასტუმრება, რომელიც კერძო პირს გიორგი მახათაძეს ეკუთვნის. კომპანიის დავალიანება მის წინაშე 1 მილიონ ლარს შეადგენს, რასაც სრულად გავისტუმრებთ, აღნიშნავს ის. ამის შემდეგ კი უკვე ივნისის ბოლოს დაიწყება არაუზრუნველყოფილი კრედიტორების დავალიანების დაფარვა, რომელთა რიცხვიც რამდენიმე ასეულს შეადგენს. 2018 წლის ბოლომდე მათ ჯამში 3 მილიონ ლარს გაუსტუმრებთ, დანარჩენი ვალი კი წლების მიხედვით გაიწერება და 2022 წლამდე სრულად დაიფარება, აღნიშნავს BMG-სთან ნოდარ პაპუკაშვილი. კომპანია Goodwill რეაბილიტაციის რეჟიმში 2013 წლის დეკემბრიდან მუშაობს. მისი დავალიანება კრედიტორთა წინაშე 26 მილიონ ლარს შეადგენს. დასრულდა თუ არა Wall Street-ზე IAP კრედიტების ეპოქა. მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების შრომის დეპარტამენტმა ყოველთვიური შედეგები გამოქვეყნა, საფონდო ბირჟებზე შესაბამისი რეაქციაც მოჰყვა ამ ყველაფერს და პირველივე ნიშნები გაჩნდა პრობლემის. 2009 წლის შემდგომ პერიოდში ღირებულების გაუთხმაგების შემდეგ საფონდო ბირჟების პრობლემების პირველმა ნიშნება თავი 2018 წლის 2 თებერვალს შრომის დეპარტამენტის მიერ სამუშაო ადგილების ყოველთვიური ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ იჩინა. იანვარში არა მხოლოდ სამსახურში დაქირავების მაჩვენებელი იყო მყარი, არამედ ხელფასების ზრდაც 10 წეულთან შედარებით ყველაზე სწრაფად ხდებოდა. ეს ერთგვარად ირონიულია. ეკონომიკის დადებითი ახალი ამბები ბაზარზე მღელვარებას იწვევს, რადგან ინვესტორები ხვდებიან, რომ ფედერალურ რეზერვს მასტიმულირებელი ზომების გაუქმება მოუწევს. სტიმულის ეს ზომები სარეკორდოდ დაბალი საპროცენტო განაკვეთი და 4 ტრილიონი დოლარის ოდენობის ბონდების შესყიდვის ბუმი რეცესიიდან გამომავალი ეკონომიკისთვის ბიძგის მიცემას დაეხმარა, მაგრამ სოფლიო ეკონომიკის გამოცოცხლების და შეერთებულ შტატებში ინფლაციის დაწყების ფონზე შესაძლოა Wall Street-ზე IAP კრედიტების ეპოქა დასრულდა. და ეს საფონდო ბირჟას მეხად ეცემა. ამიტომაც არის, რომ საფონდო ბირჟაზე რყევას ვხედავთ. ეს რყევაზე მეტია. შეერთებული შტატების მთავარი ფონდების ინდექსები იმ ზონაში შევიდა,
რასაც ბიზნესში ჩახედული ადამიანების შესწორებას უწოდებენ, რაც უკანასკნელი მაჩვენებლის სულ ცოტა 10%-ით შემცირებას ნიშნავს. Bankrate.com ამბობს, ამას უნდა შეხედოთ როგორც უსაფრთხოების სარქოლს, რომელიც ბაზრებს გადახურებისგან იცავს. ფიქრობ, ინდივიდუალური ინვესტორები უნდა მიხვდნენ, რომ ბაზარი ისე იქცევა, როგორც უნდა იქცეოდეს. მარკ ჰემერიკი Bankrate-დან ამბობს, რომ ამაში არასტაბილურობის დაბრუნებაც შედის, ანუ მუდმივ მოძრაობაში მყოფი ბაზრის ნორმალური ტრიალი. ვინც ბირჟაზე ვაჭრობს, არასტაბილურობას მიესალმებიან. ეს ერთ-ერთი გზაა, რომლითაც ისინი ფულს აკეთებენ. ფიქრობ, ეს უფრო ინდივიდუალური ინვესტორებისთვის არის შემაშფოთებელი. ხანმოკლე პერსპექტივაში დანაკარგების მიუხედავად, ბიზნესის ეკონომიკის ეროვნული ასოციაციის ახალი გამოკითხვა აჩვენებს, რომ მომხმარებლის და ბიზნესის განწყობა დადებითია. ისინი საკმაოდ ოპტიმისტურად იყვნენ განწყობილი. გამოკითხულებმა თქვეს, რომ მეოთხე კვარტალში მათი კომპანიების გაყიდვები მესამე კვარტალთან შედარებით გაიზარდა. გაყიდვების შემცირება უფრო ნაკლები რაოდენობის კომპანიებს ჰქონდა და 2018 წლის პერსპექტივა საკმაოდ დადებითია. მიუხედავად იმისა, რომ 2018 წელს ზოგადად საფონდო ბირჟამ მთელი მოგება დაკარგა, ექსპერტები ამბობენ, რომ შეერთებული შტატების ეკონომიკის საფუძვლების სიმყარეს ინარჩუნებს. რა რჩევას იძლევიან ისინი? პანიკას ნუ მიეცემით. 9 წლის განმავლობაში არსებული კურსის აწევა არ დასრულებულა. ჯერ არ დასრულებულა. მადლობა ამერიკის ხმას, მუდმივად საინტერესო რეპორტაჟებისთვის. კომპანია Future Laboratories მონაწილეობით მოლდოვაში რეგიონალური ინოვაციების ჰაბი და ტექნოპარკის მშენებლობა მიმდინარეობს. ტექნოპარკი ქალაქ ბელტში იქნება შექმნილი და მისი ძირითადი მიმართულება რეგიონის ინოვაციური განვითარება და რეგიონში კონცენტრირებული კომპანიების პროდუქტიულობის ზრდა არის. ცენტრი ასევე ხელს შეუწყობს სტარტაპ ეკოსისტემის და მომავლის პროფესიების განვითარებას. რა როლი ეკისრება Future Laboratories მოლდოვაში? უფრო დეტალურად თავად ირაკლი გაშიბაძე გვეთქვის, რომელიც შემოგვიერთდა უკვე საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის, თქვენ უკვე გაცდით, ვეღარეტევით საქართველოს ფარგლებში და გადასტვით უკვე სამეზობლოს და მე როგორც ვხვდები და ძალიან მარტივად რო ვთქვათ ირაკლი, Future Laboratories ჩართულობით თქვენი წინა მიღწევები, პირადად თქვენი ჩართულობით, რაც იყო საუბარია ტექნოპარკზე, მის მოდელზე, სტარტაპების და სტარტაპების ეკოსისტემის განვითარებაზე, დაახლოებით ანალოგიურის განვითარება სურს მოლდოვას. ვის რა და როგორ უკვე გისმენთ. მოგესალმებით, მოხარულები ვართ, რომ ქართული მოდელით გამოცდილებით უკვე ქვეყნის გარეთ, კერძოდ მოლდოვაში ხდება ჩვენთვის უკვე რიგით მეოთხე ტექნოპარკის მშენებლობა და ფაქტობრივად ეს იქნება ის მე რამდენია ირაკლი იქ? ანუ მეოთხე ჩვენს პრაქტიკაში მეოთხე უკვე სამი საქართველოში, ერთი უკვე გარეთ. ერთი გარეთ. ექსპორტი დავიწყეთ. ძალიან სასიხარულო არის, რომ კონცეფცია მოიწონეს მოლდოვის მთავრობამ, საერთაშორისო დონორმა ორგანიზაციებმა და უკვე შემუშავდა კონცეფცია და მიმდინარეობს უკვე პროცესი განხორციელების ამ პროექტის. ამ კონცეფციის მთავარი ღერძი რა არის? მოლდოვაში რა პერსპექტივებს ხედავთ, რისი განვითარების პერსპექტივებს ხედავთ თქვენ ყველაზე მეტად? კერძოდ ეს უშუალოდ ეს პროექტი არის ორიენტირებული პროდუქტიულობის დაზე რეგიონის და იმ ურთიერთქმედების ფორმირებაზე, რაც უნდა მოხდეს ინოვაციების ცენტრს და კერძო სექტორს შორის. ანუ პირდაპირ იქნება ორიენტირებული იმ რეგიონში კონცენტრირებული ბიზნესის ეფექტურობის დაზე, მათ ინოვაციურობის დაზე და იმაზე, რომ უფრო მეტი ინოვაციური, ესე ვთქვათ, კომპონენტი გაჩნდეს კერძო სექტორში მოლდოვაში. საინტერესო გადაფარვა მიდის და მინდა ამ გადაფარვის გაგრძელებაზე ვინ დაგიკავშირდათ მოლდოვიდან პირადად თქვენ? ეს რა ტიპის ურთიერთობა იყო ადრე? ნაწილი არის იმ ურთიერთობის, რაც თქვენ გქონდათ, როგორც ამ შემთხვევაში ხელმძღვანელს საჯარო სამსახურში ყოფნისას თუ რა ტიპის სინერგია შედგა? საკმაოდ ესე ვთქვათ, დაგვიგროვდა სახელმწიფო სექტორში მუშაობის დროს კონტაქტები, თუმცა უკვე მათ შორის საქართველოში ყოფნისას მოლდოვის დელეგაციამ ნახა ის გამოცდილება, რაც აქვს საქართველოს მოიწონა და ერთ-ერთი მიზეზი ზუსტად ის იყო ჩართულობის, რომ მოიწონათ საქართველოში არსებული
кейსი უშუალოდ ტექნოპარკის გამოცდილება, ინოვაციების სააგენტოს გამოცდილება და ეს გახდა ამის საფუძველი. მოლდოვის მთავრობა არის უშუალოდ თქვენი დამკვეთი ამ შემთხვევაში? უშუალოდ არის მოლდოვის მთავრობა და რეგიონის მთავრობა, სადაც კეთდება, თუმცა მხოლოდ ამ ქალაქზე არ იქნება, ვთქვათ, შეჩერებული ეს პროცესი და ბელცის გარდა სხვაგან კიდევ ორ ქალაქში იგეგმება მსგავსი ტიპის რეგიონალური ინოვაციების. სად არის გეგმება? კომრადი და კახული არის სხვადასხვა რეგიონებში. იგივე კონცეფციით მოხდება განვითარება. აი ბელსთან დაკავშირებით მანქანათმშენებლობის მნიშვნელობა იყო ხაზგასმული იმ ინფორმაციაში, რომელიც Future ლაბორატორიის ჰქონდა ამ შემთხვევაში. ამ ორ ქალაქზე რა შეგიძლიათ გითხრათ, რითი არის ისინი ამ შემთხვევაში, რა ახასიათებთ მათ, რაზეც იქნება კონცენტრირებული? იქ არის კონცენტრირებული საკმაოდ დიდი კონცერნები, გერმანული, ასე ვთქვათ, კონცერნები, რომლებიც აწვდიან BMW-ს და სხვა ბრენდებს, კომპონენტებს. ეს არის ძირითადად ელექტრონიკა და უშუალოდ ბელცის ერთ-ერთი პერსპექტიული მიმართულება იქნება მომავლის საავტომობილო ინოვაციები, რომელშიც მათ შორის ეს კომპანიები ჩაერთვებიან. ანუ საუბარი არის ელექტრომანქანებზე, საუბარი არის თვით მართვად მანქანებზე და ესეთ პერსპექტიულ ტექნოლოგიებზე, რომელზეც იქნება კონცენტრაცია. ერთად ვიკითხავ. მას შემდეგ, რაც თქვენ ამ კონცეფციას შეადგენთ და აპროექტებთ, თქვენი როლი სად თავდება თუ აგრძელებთ უკვე მართვაში რაიმე ფორმით ჩართულობას? კონცეფცია უკვე დასრულებული არის, უკვე მიმდინარეობს პროცესი მშენებლობის. ჩვენ ვაკეთებთ ამ პროცესის დაწყებული დიზაინიდან და ასე ვთქვათ, ეკოსისტემის ფორმირების ნაწილში ზედამხედველობას. ანუ მათ შორის მონაწილე მხარეების გათვითცნობიერებს თუ როგორ უნდა მოხდეს ეფექტურად ეს პროცესი და შემდგომ ვფიქრობთ, რომ მენეჯმენტის ნაწილშიც ვიცადოთ ჩვენი საქმიანობის გაგრძელება. წინასწარი შეთანხმებაა თუ ფიქრობთ? ჯერ ვერ ვამბობთ წინასწარ, თუმცა წლის ბოლომდე და 2019 წლის დასაწყისამდე გვაქვს ეს პროექტი და მთელი პროცესი ფაქტიურად მიდის Future ლაბორატორიის და პირადად თქვენი ჩართულობით. რა თქმა უნდა, საკმაოდ ხშირად მოგვიწევს იქ ყოფნა საინტერესო кейსი. ირაკლი, ესეთი შემაჯამებელი კითხვა. რამდენად გაითვალისწინა მოლდოვამ მეგულისხმობ ხარისხით? ანუ copy-paste-ია პირდაპირ ქართული ტექნოპარკის მოდელისა თუ თქვენ მოგიწიათ როგორც Future ლაბორატორიის მაინც ადგილობრივი სპეციფიკის შესწავლა? რა თქმა უნდა, ყველა მაგალითის გადაწყვეტა პირდაპირ არ შეიძლება, ხდება ადგილობრივი სპეციფიკის გათვალისწინება, მათ შორის რეგიონის კულტურული და ესე ვთქვათ, ინდუსტრიული თავისებურებების გათვალისწინება და ყველა მათ შორის სხვა ქალაქებში იგივე, ანუ ამ თავისებურებიდან გამომდინარე ხდება კონცეფციის ფორმირება. იქ არის ძალიან დიდი ელემენტი ჩვენი კომპეტენციის, გამოცდილების და საბოლოო ჯამში უნიკალური კონცეფცია ხდება, თუმცა რა თქმა უნდა, ძირითადი ელემენტების გამოყენებით საქართველოსთან, ქართული მოდელიდან. დავანონსე კიდეც ირაკლი ქაშიფაძის წინასწარმობისას, რომ ხშირად შეხვდებით მეთქი და აგერ. ეს უკვე აღარ ხდება მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არც მეტი არც ნაკლები. ქართული ინოვაციების მოდელთან დაკავშირებით, რომელიც არსებობს კონკრეტულად ტექნოპარკის სახელით არის თქვენთვის ცნობილი, აგერ თლათ მოლდოვა სახელმწიფო დაინტერესდა და მე მოხარული ვარ, რომ Future ლაბორატორიის და მისი მმართველი პარტნიორის გამოცდილებაზე დაყრდნობით ესეთი მნიშვნელოვანი თემა ხდება და რაც თავარია ჩვენი ცოდნის, რაც ყველაზე დიდი მონაპოვრად მიმაჩნია და საერთოდ პერსპექტივად ამ ქვეყნის ექსპორტს ვახდენთ და მოხარული ვარ, რომ ქართული ტექნოპარკი მოლდოვის ქალაქ ბელჩში გაჩნდება და კიდევ ორ ქალაქსაც გადაწყვეტია. და გვაქვს ასევე ძალიან საინტერესო მოლაპარაკება ყაზახეთთან და ვფიქრობთ, რომ ახლოს მომავალში ვთქვათ ექსკლუზიური ინფორმაციას მოგაგზავნით. ამასთან დაკავშირებით. ირაკლი ქაშიფაძე, Future ლაბორატორიის დამფუძნებელი, დიდი Future აქვს ამ ამბავს და ასე რომ დარჩით და უყურეთ საქმიან დილას, ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ. უმალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. წარმატებები ირაკლი. გამოდი დავინტერესდეთ რა ხდება მსოფლიო საფონდო
და სასაქონლო ბირჟებზე ძირითადი ინდექსებით და სიახლეებით კვირის ჭრილში, რა თქმა უნდა, კვირა, რომელიც მეტწილად მაინც პოზიტიური იყო მსოფლიო საფონდო ინდექსებისთვის, მაგრამ უფრო ჩაშლილად, უფრო დეტალურად, ძალიან გამართული და მწყობრი ნარატივი ტრადიციულად გოგა მელიქიძე, საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება გალტენტაგარტის სათაო ოფისიდან, მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის გოგა, რა რეზუმეს გაუკეთებ გასულ კვირას ძირითადი ინდექსების მიმართულებით. დილა მშვიდობის გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. ჩვენ როგორც მიმოხილვებში თქვით, გასული ორი კვირის წინ მსოფლიომ დაინახა საკმაოდ მაღალი ვარდნები, მაგრამ გასული კვირა იყო მსოფლიოსთვის ერთ-ერთი გამორჩეული კვირა იმ ნაწილში, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ესეთი სწრაფი ზრდა ინდექსებს ბოლო 5 წლის განმავლობაში არ უჩვენებიათ. 2013 წელს შეიძლება ითქვას, რომ ესეთი მაღალი კორექცია, დადებითი კორექცია საფონდო ინდექსების მსოფლიოს არ ახსოვს და დეტალებს ვიტყვი. ამერიკაში საფონდო ინდექსები, რომლებიც უარყოფით ზდებში იყვნენ, ჩემ წინა მიმოხილვაში საუბრობდი დღის მდგომარეობით, გასული კვირის ბოლოს და დღის მდგომარეობით ისინი დადებით ზდებს აჩვენებენ, უკვე ყველაზე კარგად გაიზარდა ნასდაკის ინდექსი დაახლოებით 5%-ით კვირის განმავლობაში და 4%-იან ზდაშია უკვე წლის დასაწყისთან დღემდე. S&P 500 არის დაახლოებით 2.5%-იან ზდაში, ხოლო Dow Jones-ი არის 2%-იან ზდაში. ეს სამივე ინდექსი ჩემ წინა მიმოხილვაში, ჩვენ წინ ვისაუბრეთ, იყვნენ უარყოფით ზდებში წლის განმავლობაში, ანუ ესე შეიძლება ითქვას, რომ თავის-თავი უარყოფ მინუსიანის და ნეგატიური ტერიტორიიდან გადავიდნენ დადებით ზდებში და ეს აღსანიშნავია, მხოლოდ ესეთ მოკლე ერთ კვირაში მოხდა. ამის განსაზღვრელი მიზეზი შეიძლება ითქვას ის, რომ რეალურად ის ინფლაციური მოლოდინი, რაც ამერიკის ეკონომიკაში და ზოგადად მსოფლიო ეკონომიკის მოლოდინებშია, ეს გადაილახა ინვესტორების თვალსაზრისით. ან ყოველ შემთხვევაში უფრო სწორი შეფასება ამის იქნებოდა, რომ ფასში ჩაიდო, შეიძლება ითქვას და ახლა უკვე ასე ვთქვათ, სხვა ეკონომიკურ მაჩვენებლებს უყურებენ ინვესტორები. ამერიკაში გასულ კვირას გამოვიდა სწორედ ეს სამომხმარებლო ფასების ინდექსი, ანუ ინფლაციის მაჩვენებელი ოდნავ გაზრდილია. კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს ფასში უკვე ასახულია საფონდო ინდექსების, ანუ ამას მაღალი რეაქცია აღარ მოყოლია, თუმცა მეორე მხრივ ამერიკის ეკონომიკაში საკომპანიები საკმაოდ კარგ შედეგებს აჩვენებენ. ძირითადი კომპანიებმა, S&P 500-ში შემოვალ კომპანიებმა თავიანთი ფინანსური შედეგები გამოუქვეყნეს უკვე და ადრე გარკვეული სტატისტიკით საუბარი იყო, რომ 12%-იან წლიურ ზრდას აჩვენებდნენ ფინანსური მომგებიანობის, ეს სტატისტიკა 15%-მდე გაუმჯობესდა და ბუნებრივი ეს მხოლოდ და მხოლოდ დადებითად მოხდეს ამერიკულ საფონდო ინდექსებზე და ზოგადად როცა კომპანიები კარგ ფინანსურ შედეგებს დებენ, იმ ეკონომიკაში საფონდო ინდექსები მნიშვნელოვნად იზრდება. ეს ამ ორმა ესე ვთქვათ ფაქტორმა განაპირობა ასეთი სწრაფი ზრდა ამერიკის საფონდო ინდექსების, ანუ ეს კიდევ გავიმეორებ, რომ გაქრა ესეთი მნიშვნელოვანი მოლოდინი ესე ვთქვათ ინფლაციური ფონის და რასაც მოყვება საპროცენტო განაკვეთების და მეორე მხრივ კომპანიებმა გააგრძელეს კარგი ფინანსური შედეგების ჩვენება. ამას როცა ესეთი მდგომარეობაა ხოლმე ბირჟებზე, როგორც წესოთა კაპიტალის ბაზრები, ანუ უფრო მეტად აქციების ბაზრები კარგ პერფორმანსს აჩვენებენ, ფულის გადადინება ხდება ობლიგაციების ბაზრებიდან აქციების ბაზრში, იგივე დავინახეთ ჩვენ ამერიკის შემთხვევაშიც, გრძელვადიან ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად შემცირდა და ძირითადი თანხები გადაედინა, ესე ვთქვათ, აქციების ბაზარზე, შესაბამისად ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე, 10 წლიან ობლიგაციებზე ამ მონაგები 4.8%-მდე გაიზარდა, რაც ბოლო 4 წლის მანძილზე არის ისტორიული მაქსიმუმი. ერთი რუსეთის ვიტყვი ოქროს ფასი და ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა გასული კვირის განმავლობაში, სადღაც 5%-მდე და წლის დასაწყისთან დღემდე 3.5%-იან დასაჩვენებს. ოქროს ფასი გაიზარდა სადღაც დაახლოებით 3% და წლის განმავლობაში 3.5% არის გაზრდილი. ანუ სასაქონლო ბაზრებზეც ისეთ მნიშვნელოვან სასაქონლო ესე ვთქვათ კომოდიტებზე, როგორც არის ნავთობი და ოქრო, მანდაც დავინახეთ ზრდები გასული კვირის მანძილზე. ევროზონაში შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად იგივე სურათი განვითარდა, რაც ამერიკაში ძირითადად საფონდო ინდექსებმა თავიანთი საკმაოდ დადებითი პერფორმანსი აჩვენეს. STOXX 600, რომელიც ყველაზე მსხვილი ევროპული ინდექსია, სადღაც 3% გაიზარდა კვირის განმავლობაში და დადებით ტერიტორიაში გადავიდა, ისაც წლის განმავლობიდან წლის მანძილზე დასვე შევხედოთ. DAX 30 გერმანული საფონდო ინდექსიც მნიშვნელოვნად გაიზარდა, CAC 40 ფრანგული ინდექსიც, თუმცა DAX-ი და CAC 40 ისევ ესე ვთქვათ, ოდნავ უარყოფით ზრდებს აჩვენებენ
წლის განმავლობაში, წლის დასაწყისიდან დღემდე თუ შევხედავთ. რაც შეეხება ეკონომიკურ მაჩვენებლებს, ევროზონაში კიდევ უფრო კარგი ეკონომიკური მაჩვენებლებია ვიდრე ამერიკაში, იმ თვალსაზრისით, რომ 19 ქვეყნის ესე ვთქვათ წარმოების მაჩვენებელი გამოვიდა ევროზონის და 0.4% არის დეკემბერ-იანვარში გაზრდილი, რაც გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებლებთან საკმაოდ ესეთი 0.4% შეება. არ არის მაღალი ზრდა, მაგრამ ევროზონის საერთო შეწონილის დისთვის საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ამავდროულად საცალო გაყიდვებია გაზრდილი და სტოკს 600 სადღაც 50%-მა უფრო მეტმა 53%-მა კომპანიების თავის ფინანსური შედეგები დადეს 2017 წლის მეოთხე კვარტალის და 2017 წლის მთლიანი წლის და ისინი კიდევ უფრო კარგ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ წლის მანძილზე, ვიდრე ამერიკული კომპანიები, საუბარია სადღაც 17%-იან გაუმჯობესებაზე მომგებიანობის, რაც კიდევ ერთხელ ხოლმე აისახება საფონდო ინდექსებზე. რაც შეეხება ბრიტანეთში გვაქვს როგორც ეკონომისტები იძახიან, ოდნავ ჩამორჩენა ეკონომიკური განვითარების. ბრიტანეთში როგორც წინა მიმოხილვაში ვთქვით, გვაქვს ინფლაციური ფონი, 3%-ამდეა ინფლაცია. ამავდროულად სხვადასხვა ეკონომიკური ინდიკატორები, როგორც არის საცალო ვაჭრობა, ინდუსტრიული წარმოება, ოდნავ შემცირებულია დეკემბრის და იანვრის. გარკვეული ეკონომისტები ამას ბრეგზიტს აბრალებენ, გარკვეული ეკონომისტები ინფლაციურ ფონს, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ბუნებრივია ეს ახება ბრიტანულ საფონდო ინდექსზე, FTSE 250 არის ერთ-ერთი ინდექსი, ესე ვთქვათ, შეგვიძლია თუ გავშლით ევროზონას, რომელიც 4%-იან შემცირებაშია წლის დასაწყისიდან დღემდე. ევროზონაში ჩვენ იგივე რეაქცია დავინახეთ როგორც ამერიკაში, როგორც კი ინვესტორებმა დაინახეს, რომ ეს ვთქვათ აქციების ბაზარი იზრდებოდა, იგინი გამოვიდნენ დაცული აქტივებიდან, ანუ ობლიგაციებიდან და გადავიდნენ ესე ვთქვათ აქციების ბაზარში, შესაბამისად გრძელვადიანი ევროპის ევროზონის სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად შემცირდა, რაც ნიშნავს, რომ ამონაგები გაიზარდა. რაც შეეხება იაპონიას, იაპონია შეიძლება ითქვას, რომ იაპონიაში იყოს დები, ნიკეი 225 გაიზარდა, სხვა ინდექსებიც კვირის განმავლობაში 2%-ამდე, თუმცა წლის განმავლობაში იაპონია ყველაზე მეტ ესე ვთქვათ უარყოფით ინდექსები ყველაზე მეტ ესე ვთქვათ უარყოფით ტერიტორიაში რჩებიან და დაახლოებით 4-დან 6%-ამდე არიან შემცირებული წლის განმავლობაში ნიკეი 225 და დანარჩენი ორი ყველაზე მსხვილი ინდექსი ტოპიქს დიდი კომპანიების ინდექსი და ტოპიქს წვრილი კომპანიების ინდექსი. თუმცა იენა გამყარებულია დოლართან მიმართებაში დაახლოებით 106-ის ფარგლებში ივაჭრება, რაც 5%-ზე მეტი გამყარებაა დოლართან მიმართებაში. ამავდროულად აღნიშნოთ, რომ იაპონიის ეკონომიკა ბოლო კვარტალში 2017 წლის მანძილზე 0.1% გაიზარდა, რაც მერვე კვარტალია, რაც იაპონიის ეკონომიკა შეუქცევად რეჟიმში იზრდება, ასეთი შეუქცევად იზრდა 1999 წლის მერე იაპონიის ეკონომიკას არ აქვს ასეთი გაუჩერებელი ზრდა, შეიძლება ითქვას, რაც კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ იაპონია თავის მონეტარულ პოლიტიკას არ შეარბილებს და ჩვენ ვიცით, რომ სოფლიოში ყველაზე განვითარებული ეკონომიკების თვალსაზრისით ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა იაპონიაში გვაქვს და სწორედ ამის შედეგი ესეთი შეიძლება ითქვას ასეთი შეუქცევადი ეკონომიკური და იაპონიის გრძელვადიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ამონაგები 0%-ია. რაც შეეხება ჩინეთში, რა თქმა უნდა, ჩინეთში იყო გასულ კვირას ახალი წელი, ჩინური ახალი წელი, შესაბამისად იყო საკმაოდ მოკლე სავაჭრო კვირა, გარკვეული ინდექსები ზემოთ გაიზარდნენ, თუმცა მთავარი მოვლენა იყო ის, რომ ჩინეთის სახალხო ბანკმა, რაც არის ჩინეთის ცენტრალური ბანკი, სადღაც 218 მილიარდი დოლარი ჩამოწერა თავიანთი ფინანსური სექტორიდან ვალი და გაჩნდა მოლოდინი ეკონომისტების მხრიდან, რომ ჩინეთი ესე ვთქვათ გამოიყენა ამ ინგლისურ ტერმინს deleveraging-ს იწყებს თავისი ეკონომიკის deleveraging-ი არის ესე ვთქვათ ეკონომიკაში ვალის და კრედიტის შემცირებას და ჩამოწერას, რომელიც რაღაც დონეზე მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ჩვენ თქვენ მოგეთ ჩინის ეკონომიკაში საკმაოდ მაღალი ხარისხით და მაღალი დონით არის კრედიტი. თუმცა ეკონომისტები ერთის მეორეს მხრივ იძახიან, რომ ეს ჩინეთის ესე ვთქვათ გადაწყვეტილებები უკვე საკმაოდ აგვიანებულია და ამიტომაც აკეთებენ 2018 წლის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას ჩინეთის ეკონომიკას და ჩინეთში საკრედიტო კრიზისს, როგორც ეგეთი. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებშიც ეს ვთქვათ საკმაოდ მაღალი გამოსწორება დავინახეთ, 4% გაიზარდა მთავარი განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი და 3%-იან დადებითს დასაჩვენებს. განვითარებად ეკონომიკებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წილი აქვს სამხრეთ აფრიკა. სამხრეთ აფრიკაში საპრეზიდენტო ცვლილების გამო მოსალოდნელია ახალი პრეზიდენტი მის სამხრეთ აფრიკაში მოვიდა, მის მიმართ არის გასწრებით დადებითი მოლოდინები, ვინც წავიდა. თუმცა მოლოდინი არის ის, რომ მარტის მდგომარეობით ახალი პრეზიდენტი ვერ მოახერხებს ეკონომიკის ასე ვთქვათ რესეციიდან მნიშვნელოვნად გამოყვანას და ასე ვთქვათ ფისკალურ დისციპლინაზე გადაყვანას სამხრეთ აფრიკის, ანუ მუცის მხრიდან მოსალოდნელია სამხრეთ აფრიკის საგარეო რეიტინგის
შემცირება და ერთი ნოჩით ესე ვთქვათ დასუსტება, ნახოთ როგორ გამოვითარდება მოვლენები. მოგას მადლობა, საკმაოდ საინტერესო ჩართვისთვის, როგორც მან მოგახსენათ, ძალიან სერიოზული ზრდა არის ბოლო გასული კვირის განმავლობაში ძირითადად ყველა საფონდო ინდექსის მიმართულებით ჩვენ ცხადია გალტენ-დაგალტან ერთად გავაგრძელებთ ამ ანალიტიკის წარმოდგენას. ერთ-ერთი ვარიანტი, ასე ვთქვათ, თუ როგორ შეიძლება ტრანსფორმირდეს გოგო მელიქიძის ჩართვების სერია, რომელიც მომავალშიც აუცილებლად გაგრძელდება, არის სწორედ დღევანდელი ერთგვარი ექსპერიმენტი. მე ვერ დავარქვი ამას ექსპერიმენტს, რადგან საკმაოდ სერიოზულად არის და საინტერესოდ ნაშრომი ამ ყველაფერზე. მსოფლიო სტატისტიკაზე გამოხატულ კონკრეტულ რიცხვებში და ციფრებში, ამ შემთხვევაში როგორი არის მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკური მაჩვენებლები, ინფლაციის დონე, გნებავთ მთლიანი შიდა პროდუქტის ოდენობა, ერთსულ მოსახლეზე. მოკლედ, Forbes-ის კონკრეტულ მასალაზე დაყრდნობით, მარიამ ადამიანამ და ანუკა ჯოხაძემ ძალიან საინტერესო მიმოხილვა შემოგთავაზეს და მე როგორც ვიცი, მათ სურთ დასაწყისშივე რომ გააოცონ ევროპა და ამიტომ ევროპის ქვეყნების მიმოხილვით დაიწყებენ, მიუხედავად იმისა, რომ მთელი პლანეტის, ასე ვთქვათ, კონტინენტები უნდა დალაშქრონ და ამიტომ მე მათ მივესალმები, მარიამ, ანუკი. დილა მშვიდობის, რა გაგვიმზადეთ? მე მგონი საუბარია 2018 წლის კონკრეტულ სტატისტიკაზე, რომელიც Forbes-მა სწორედ თებერვლის გამოცემაში დადო. შენ სწორედ აღნიშნე გიორგი, გამოცემა Forbes-მა თებერვლის ნომერში თავი მოუყარა საკვანძო ეკონომიკურ მაჩვენებლებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის შესახებ. ამიტომაც მსოფლიოს წამყვანი მკვლევარი ორგანიზაციებისა და ანალიტიკოსების პროგნოზებზე დაყრდნობით მოკლედ მოგყვებით ამ ქვეყნების მიმდინარე მდგომარეობებისა და განვითარების პერსპექტივების შესახებ. მსოფლიოს რიცხვებში შეჯამებას ევროპის კონტინენტის ქვეყნების ათეულით დავიწყებ, რაზეც ჩვენ ჟურნალისტი მუშაობდა ჩემთან ერთად ანუკა ჯოხაძე, დილა მშვიდობის ანუკი. რომელი ქვეყნით დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი მიმოხილვა? მარიამ, დილა მშვიდობის, მე დღევანდელ მიმოხილვას შენი საყვარელი ქვეყნით საფრანგეთით დავიწყებ, რომლის ეკონომიკური ზრდა შარშან 1.7% შეადგენს, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 40,000 ამერიკულ დოლარს აჭარბებს. შრომითი რეგულაციების შემსუბუქება, საგადასახადო სისტემისა და სოციალური პოლიტიკის რეფორმირება მაკრონის მთავრობის მთავარი საზრუნავი იქნება. აღნიშნული პოლიტიკიდან სრული სარგებლის მიღება საკმაოდ დიდი დრო დასჭირდება, თუმცა ეკონომიკის გამოცოცხლება მიმდინარე წელსვე გახდება შესაძლებელი. კიდევ ერთ ქვეყანაზე გავამახვილოთ გვინდა თქვენი ყურადღება, ეს გერმანია. ეკონომიკური ზრდა ამ ქვეყანაში 1.8%-ია, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 47,022 დოლარი, ინფლაცია კი 1.5%. ასე გამოიყურება გერმანია რიცხვებში, თუმცა ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ანგელა მერკელს კანცლერობის მეოთხე ვადაში საერთოს გამონახვა მოუწევს ულტრამემარჯვენე და ულტრამემარცხენე ძალებთან იმისათვის, რომ მთავრობამ ფუნქციონირება უბრალოდ შეძლოს. რაც შეეხება საგარეო ფრონტს, მის ძირითად გამოწვევად რუსეთი და ევროკავშირიდან დიდი ბრიტანეთის გასვლის პროცედურები სახელდება. ხოლო მარიამ, საბერძნეთში გერმანიის მსგავსად ეკონომიკური ზრდა 1.8% ფიქსირდება, მთლიანი შიდა პროდუქტი კი ერთსულ მოსახლეზე 18,726 ამერიკული დოლარია. ხოლო რაც შეეხება ინფლაციას, ის 1%-ია. საბერძნეთის მოსახლეობამ ამ ეტაპისთვის 11 მილიონს მიაღწია. იმის გათვალისწინებით, რომ 2018 წელს საბერძნეთში მთავრობის შეცვლის ალბათობა ძალიან მაღალია, უახლოეს პერიოდში ქვეყნის ევროზონიდან გასვლა სავარაუდოა, თუმცა ეს მიმდინარე წელს ნამდვილად არ იგეგმება. რაც შეეხება უკვე იტალიას. მინდა აღვნიშნო, რომ ქვეყანას კიდევ ერთი ახალი არჩევნებილის, რაც წლის მთავარი მოვლენაც იქნება. სავარაუდოა, რომ მოსახლეობის გულს ერთპიროვნულად ვერავინ მოიგებს და კოალიციის შექმნა გარდაუვალი იქნება. თავად ქვეყნის მონაცემებს თუ გადავხედავთ, ეკონომიკური ზრდა 1%, მთლიანი შიდა პროდუქტი კი სულ მოსახლეზე 34,074 დოლარს შეადგენს. მარიამ, ასევე ძალიან საინტერესო ცვლილება მოხდა ნიდერლანდებში, სადაც ქვეყნის ყველაზე გრძელი პოსტსაარჩევნო მოლაპარაკებები მთავრობის ჩამოყალიბებაზე დასრულდა. ამის პარალელურად კარგი მდგომარეობა ეკონომიკაში, უფრო მეტიც წინასწარი ვარაუდებით ევროკავშირის სტანდარტების ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი ძალიან კარგი იქნება. ნიდერლანდების ეკონომიკური მაჩვენებლები კი შემდეგნაირად გამოიყურება. ეკონომიკური ზრდა 2.3%-ია, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 50,726-ია, რაც შეეხება ინფლაციას, ის 1.4%-ია. საკმაოდ საინტერესო წელი ელოდება ნორვეგიასაც, სადაც მიმდინარე წელს მთავრობა შეეცდება ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის გამოყენებით ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობას ისეთ სექტორებში, რომლებიც ნავთობის ინდუსტრიასთან კავშირში საერთოდ არ არის. აღნიშნულის მიზეზი ისაა, რომ ნავთობის ინდუსტრიის ზრდა შენელდა, ხოლო პოლიტიკურ ნაწილს რაც შეეხება რაიმე არასტანდარტული შემთხვევების მოლოდინი ნაკლებია ქვეყანაში, რადგან 2017 წელს არჩეულ მთავრობას შემდეგი 4 წლის პერიოდში არაფერი ემუქრება. მარიამ, ესპანეთში კი ეკონომიკური
ეკონომიკურ გაჯანსაღებისკენ მიმართული მრავალი მოქმედებების მიუხედავად ქვეყნის პოლიტიკური მდგომარეობა სტაბილური მაინც არ არის. ამჟამინდელი მთავრობა, რომელსაც ვადა 2020 წელს ეწურება, შესაძლოა დროზე ადრე დაიშალოს ის მიზეზიც კი შესაძლოა მიმდინარე წლის ბიუჯეტზე მისაღწევის შეთანხმებაც კი გახდეს. ქვეყნის ეკონომიკურის და 2.8%-ს უტოლდება მთლიანი შიდა პროდუქტი კი $30,688-ია. ინფლაცია კი დაახლოებით 1%-ს აღწევს. შვედეთში კი მემარცხენე ცენტრისტული კოალიციისგან შემდგარ მთავრობას ვადის ამოწურვამდე სულ რაღაც რამდენიმე თვე დარჩა. სექტემბერში გასამართი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მთავრობას სავარაუდოდ მემარჯვენე ცენტრისტული კოალიცია დააკომპლექტებს. მანამდე კი მოქმედი მთავრობა აქცენტს ჯანდაცვაზე და განათლების სისტემაში უფრო მეტი ფულის ინვესტირებაზე გააკეთებს. რაც შეეხება რიცხვებს, შვედეთის მონაცემები ასეთია. ქვეყნის ეკონომიკური ზრდა 2.4%, მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 56,000 ამერიკული დოლარი, ინფლაცია კი ჯამში 0.9%. მარიამ, შვედეთის ეკონომიკური მაჩვენებლების შემდეგ მე შვეიცარიაზე გადავალ, ამ ქვეყნის მთავარი საფიქრალი კი ევროკავშირთან ჰარმონიული ურთიერთობა აღმოჩნდა. ამ ყველაფრის ფონზე კი ქვეყანაში ანტისაიმიგრაციო და ულტრამემარჯვენე პარტიების ხელისშემწყობი ღონისძიებები სულ უფრო იზრდება. ქვეყნის ეკონომიკურმა ზრდამ 2017 წელს 1.4% შეადგინა, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი $84,599-ია, ხოლო ინფლაცია $0.6%. ბოლოს მოდით ჩვენი ჩამონათვალიანკა დიდი ბრიტანეთით დავასრულოთ, სადაც მიმდინარე წლის განმავლობაში კვლავ ბრექსიტი და მის ირგვლივ განვითარებული პროცესები რჩება ცენტრალურ საკითხებად. საინტერესოა, როგორ გადაწყდება მთავრობის შიგნით არსებული დაპირისპირება, რომელიც ევროკავშირთან არსებულ სამომავლო ურთიერთობას ეხება იმ დროს, როდესაც ერთი ჯგუფი მიიჩნევს, რომ ყველა ტიპის ინსტიტუციური ურთიერთობა სწრაფად უნდა შეწყდეს, მეორე ნაწილი კი არ იზიარებს ამ მოსაზრებას და ევროკავშირთან გარკვეული ტიპის ინსტიტუციურ თანამშრომლობას ეთანხმება. აქვე დავამატებ, რომ ქვეყანაში გასული 3 წლის მსგავსად წელსაც ეკონომიკური ზრდა მცირე იქნება და ის 1.3% შეადგენს. ასეთია ევროპის 10 ქვეყნის ძირითადი მაჩვენებლები. მომდევნო კვირის განმავლობაში კი დარწმუნებული ვარ, თითქმის ყველა კონტინენტზე ვამოგზაურებთ მაყურებელს და მიმოვიხილავთ, ასე რომ დაგველოდეთ. ესე იგი, იმდენად გაამართლა ამ წყვილმა, რომ არ ვიცი ხომ სოფლიო ეკონომიკას თქვენ როდის ჩაიბარებთ ფიზიკურად. თვალი დაუდგეს ევროპას. მაგრამ ევროპით კარგად დაიწყეთ. შემდეგი სავარაუდოდ აზია. მაიმის სხვა შორის მინდოდა აი ამის კითხვა. ფოფსი არ შემოფარგლულა მხოლოდ ევროპით. და ევროპის ქვეყნები. ანუ ხომ არ თვლით, რომ შემდეგ სამშაბათს გოგა მელიქიძის ამ შემთხვევაში ჩართვაზე უკვე გავამზადოთ შემდეგი ასე ვთქვათ ქვეყნებით და რეგიონებით. შემდეგი აზიის ტოპ-10. აზია. კარგი, მე დარწმუნებული ვარ, გოგაც აზიაზე გააკეთებს აქციებს. უგმესი მადლობა, ძალიან საინტერესო ჩართვისთვის. მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე მუშაობდნენ თქვენთვის. ჩვენ სულ რამდენიმე წამში გიბრუნდებით შემდეგი სტუმრით. მე-19 საუკუნის მედია კონტენტი ბევრად უფრო პროევროპულია ვიდრე თანამედროვე საქართველოს მედიის კონტენტი. ეს დასკვნა ევროპისადმი თანამედროვე საზოგადოებისა და მე-19 საუკუნის საზოგადოების დამოკიდებულებებთან ერთად თანამედროვე და ასევე მე-19 საუკუნის მედიების კონტენტის შედარებისას გაკეთდა. ეს კონკრეტული პარალელები და ერთგვარად მოჯადოებული წრე, რომელზეც საქართველოს ტრიალებს ერთ კრებულში არის ასახული, რომელსაც მე პირადად ჯერ არ გავცნობი ვარ, რადგან სულ რამდენიმე წუთის წინ მერგო ავტორისგან საჩუქრად თავისი შესაბამისი ხელმოწერით. იგი ეძღვნება ილია ჭავჭავაძის დაბადების დღის 180 წლის თავს და ჩვენი სტუმარი არის ნოვა სოსიეტას თანადამფუძნებელი, ცნობილი პუბლიცისტი, საზოგადო მოღვაწე ბატონი ემზარჯგერნაია. გამარჯობა ბატონი ემზარ. გამარჯობა ჩემო ბატონო. მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა რომ თქვენ დაინტერესდით ჩვენი გამოცემით. რა საინტერესოა რომ ეხლა ყველა ჩათვლის რომ მიმოხილვა რომელიც წინ ქონდა რეალურად უძღოდა ბატონი ემზარის სტუმრობას, რომელიც ასევე ევროპას ეხმაურება. იმედია შესავალიც იყო ჯეროვანი. ანა, კითხვა გაქვთ? მოგესალმებით ბატონ ემზარ. დასკვნა რომელიც ავიკითხეთ პირველი მომხდეთ ველში როგორც მედიის წარმოადგენს, თუმცა მაინც ის რაც ამ კრებულში არის და ის დასკვნა რომელიც ამ კრებულის შექმნის შემდეგ გაკეთდა, რას ეფუძნება, რა იყო ის
მთავარი შტრიხები ვიცი რომ თავად წიგნის თვლიანად გათმოცემა შეუძლებელი იქნება, მაგრამ თქვენი დასკვნები მინდა რომ მითხრათ რა გახდა საფუძველი იმისა რომ მაშინდელი ლიტერატურა უბრალოდ პროევროპული იყო ვიდრე დღევანდელი. მე-19 საუკუნე ძალიან საინტერესოა საქართველოსთვის. ჩვენ მაშინ კოლონია ვართ, ჩვენ ვართ რუსეთის იმპერიის ნაწილი, ორი გუბერნია, ქუთაისის და თბილისის და სოხუმის განსაკუთრებული ოლქი, ეს არის საქართველო, მე გვიან უერთდება 1870-იანებში 77 წელს აჭარა საქართველოს, ანუ ისევ რუსეთის იმპერიას და ქართველები ევროპას უყურებენ, აკვირდებიან და ფიქრობენ მომავალზე, რომ ოდესმე მაინც იქნება საქართველოს თავისუფალი, გათავისუფლდება და საჭიროა რაღაც მოდელი ქვეყნის განვითარებისათვის შეიმუშაონ და ევროპას სწავლობენ, აკვირდებიან და ევროპა მიაჩნიათ სწორედ მისაბაძ ნიმუშად. ახლა გაგიკვირდებათ, მაგრამ ერეკლე მეორის შთამომავალი, როცა დაწერს ასეთ სიტყვებს, ეს გახლავთ ჯამბაკურ ორბელიანი, ალექსანდრე ჯამბაკურ ორბელიანი 1861 წელს ამბობს, რომ ცოტა სხვანაირად არის ევროპია ამბობს, ეს ევროპია არის ლამპარი მთელი ქვეყნისა, განმანათლებელი კაცის გონებისა, მეცნიერება მოსწავლეთა, სიბრძნე გამგეთა და სიკეთილე კაცობრიობისა. და სწორედ ამ სიკეთილეს კაცობრიობისას უნდათ ქართველებმა მიბაძონ და ისინი ამბობენ, რომ ქართველებმა უნდა ვისწავლოთ ევროპაში, ჩვენ არ უნდა ვისწავლოთ რუსეთში, რუსები თვითონ სწავლობენ ევროპაში და ჩვენ რატო უნდა ვისწავლოთ რუსეთში, ამბობენ და აქვთ პროექტი, ასე ვთქვათ, დასახული რომ ყველა ქართველმა ვისაც შეუძლია მიიღოს კარგი განათლება და ამის საფუძველი აქვს და ასე შემდეგ, რა, ინტელექტუალურადაც და ეკონომიურადაც მაშინ ეს მნიშვნელოვანი საკითხები იყო, მაშინაც უნდა მიიღოს განათლება ევროპაში, რათა შემდგომ თუ ოდესმე საქართველოს დამოუკიდებლობა ეღირსება, ამბობს 1905 წელს ერთი ავტორი და ამბობს თუ ოდესმე დამოუკიდებლობა გვეღირსება, ჩვენ რომელიმე ერთ-ერთი ქვეყანა უნდა ავიღოთ მისაბაძად და მოდელად და მას უნდა მივბაძოთ. და ის აუცილებლად ევროპული ქვეყანა. ხშირ შემთხვევაში ეს არის შვეიცარია, ხშირ შემთხვევაში ეს არის გერმანია, საფრანგეთი. ხშირად შვეიცარიას ახსენებენ, იმიტომ რომ შვეიცარია არის ჩვენსავეთ მრავალეთნიკური, მრავალრელიგიური, ასევე ლანდშაფტით არის მსგავსება, თაგორიანია და ასე შემდეგ. ამიტომ ევროპა არის, ესე იგი, ის, რასაც ქართველებმა უნდა მიბაძონ. ასეთია მე-19 საუკუნის პათოსი. ის თავები, რომელიც ამ წიგნს რამდენიმე წამის წინ გადავხედე, პრინციპში განსაკუთრებით ეკონომიკის ნაწილს მოიცავს ძალიან საინტერესოდ სოფლის მეურნეობა, აგრარულ სექტორთან ერთად ასევე სხვა მიმართულებები. ამ ნაწილში რა იყო თქვენთვის გამოსაყოფი, იმიტომ რომ დაცნებული ვარ ბევრ საინტერესო ამბავს აღმოაჩენთ. მართლაც და ბევრ ამ ნახეთ. მართლა საინტერესო. ხშირ ამჯერობენ ქართველები რა უყოთ ტრადიციულ მეურნეობას. აი მაგალითად ტრადიციული ქართული გუთანი, ნუ ჩვენი სიამაყეა, ხო, ყველა ერსა აქვს თავისი ტექნოლოგიური გამოგონება და ეს ქართული გუთანიც მოგეხსენებათ არის ხის გუთანი, რკინის სახნის წინ და ასე შემდეგ და ადარებენ ევროპულ გუთანს და ქართულ გუთანს. საკმაოდ პრობლემური ამბავია რა, მოკლედ რაჯობია. ვერ ჩავაყალებით როგორც ერთმნიშვნელოვნად, ყველა ავტორი, ვინც ამაზე მსჯელობს, ამბობს, რომ ევროპული გუთანი ჯობია, ის ხმად ხნავს მიწას, უფრო უკეთეს მოსავალს იძლევა, ამის მეტი მოსავლის მიღება შეიძლება. ანუ, როცა ისინი მსჯელობენ ტრადიცია თუ მოდერნიზაცია, ერთმნიშვნელოვნად მოდერნიზაციის ხარეს დგებიან და პირველ რიგში ცხადია, რომ აქ არის თავარი ეკონომიკა და ეკონომიკური განვითარება, ტექნოლოგიების ათვისება. ხშირად ბევრს ჯელობენ ღვინოზე. როგორ უნდა დავამზადოთ ღვინო ისე რომ არ გაგვიფუძდეს გზაში და ამბობენ რომ ევროპელებისგან უნდა ვისწავლოთ ეს აი ნიკო ნიკოლაძეს ფანტასტიკური წერილი არის აქ რომ კი კარგი ჯიშები გვაქვს ღვინოს ადგილზე რომ სვამ ძალიან კარგია მაგრამ მაინც არ ვიცით ევროპულად როგორ უნდა გავაკეთოთ ეს და ევროპის ბაზარზე უნდა მოხდეს ჩვენი პროდუქტი და მოკლედ ერთი სიტყვით ყველა გამეცადინებულია არა მარტო ეკონომიკის სფეროში არამედ სკოლები განათლება სერგეი მესხი ჩადის მაგალითად ევროპაში აკვირდება განათლების სისტემას და ამბობს რომ რა მაგარი განათლების სისტემა აქვს ევროპელებს რა კარგია აი პოლონეთის კი რომელიც არის ნაწილი მაშინ ავსტრია-უნგრეთის იმპერიის ნაწილი იყო ნაწილი რუსეთის მაგრამ საოცარი დაკვირვებები აქვს საზღვარზე ისინი ადვილად ხვდებიან როგორც კი გადალახავენ რუსეთის იმპერიას
ხვდებიან 5 წუთში ერთ წამში რომ სხვა სამყარო იწყება უკეთესი გზები, ინფრასტრუქტურა, ტრანსპორტი, განათლება, სკოლები, ყველაფერი უკეთესია ვიდრე ეს არის რუსეთის იმპერიაში. ბატონო იმის დარწმუნებული რომ კიდევ უფრო მეტ დაინტერესებს ეს წიგნი ამ საუბრის შემდეგ, მაგრამ მაინც როდესაც თქვენ გაწყობთ რომ კრებული გაგეკეთებინათ გამოცემლობას, ვინ იყო სამიზნე აუდიტორია და რატომ გახდა დღეს მნიშვნელოვანი და აქტუალური ეს? მთელი საზოგადოება არის ჩვენი სამიზნე აუდიტორია, უნდა ითქვას რომ ჩვენ ჩემი ასაკის ადამიანები განსაკუთრებით მგონი რომ დღეს ასე არ უნდა იყოს ჩვენ ისტორიას გვასწავლიდნენ რომ საქართველოს ჰქონდა ერთადერთი არჩევანი რუსეთი ჩვენ უნდა აგვერჩია მხოლოდ რუსეთი რომ ერეკლე მეორე მხოლოდ ამისთვის იბრძოდა მაგრამ თანამედროვე კვლევები აჩვენებს იმას რომ ერეკლე ძალიან ბევრს იბრძოდა იმისთვის რომ დაემყარებინა კავშირი ევროპელ პოლიტიკოსებთან და ახლა ქართველი მკვლევარები უკვე პოულობენ საკმარისად საინტერესო მასალას ევროპული მცდელობებისა ერეკლე მეორის და ჩვენ და ეს ნაწილი ჩვენი ევროპული ასე ვთქვათ იდეებისა რომ ქართველებს მუდამ სურდათ ევროპასთან ურთიერთობა ეს საბჭოთა ისტორიოგრაფიას ღრმად ქონდა დამარხული და ჩვენი მიზანი იყო სწორედ საზოგადოებისთვის გვეჩვენებინა რომ ეს გამოგონება კი არ არის ვინმე კი არ გამოიგონა ახლა რომ ჩვენ ევროპელობა გვინდა და ევროკავშირის წევრობა გვინდა და ევროპულ საზოგადოებასთან ურთიერთობა გვინდა ეს გუშინდელი გამონაგონი არ არის ეს არ არის იდეოლოგიური ასე ვთქვათ სატყუარა არამედ ეს არის ჩვენი წინაპრების დიდი წინაპრების დანატოვარი და ჩვენ ამით საზოგადოებას გავახსენეთ რომ ევროპა არ არის გამოგონება ევროპა არ არის ვინმეს ახირება არამედ ეს არის ჩვენი მემკვიდრეობის ნაწილი რომელიც ჩვენ დავიწყებული გქონდა ამ საბჭოთა ისტორიოგრაფიის და განათლების სისტემის გამო უცნობი მასალები რომელსაც თქვენ როგორც გამომცემელმა რედაქტორმა თავი მოუყარეთ ბატონო ემზარ ამ ციგნში პროცენტულად რამდენ შეადგენს თქვენს არიცოდით და თქვენთვისაც იყო აღმოჩენა ამ კვლევისას და ძიებისას შეიძლება ითქვას რომ სადღაც აი 70% რაც შეეხებოდა ევროპას სულებით ახალი მასალებია. ცხადია რომ ამას ახლა ადამიანები და მკვლევარები იცნობდნენ, მაგრამ ასე ერთად თავმოყრილი ერთ კრებულში გაანალიზებული და ასე შემდეგ პირველად გამოვიდა და ამით ძალიან ვამაყობთ. არ ვიცი საზოგადოებაც ალბათ დააფასებს ჩვენს შრომას. ან კრიტიკულ აზრსაც მოგვაწოდებს. ყველას მივიღებთ. რომელიც გიორგი მახსნა რეალურად კარგად აჩვენებს რომ იმ საბჭოთა პერიოდის ნაწილში დავიწყებული თუ და ძალით დავიწყებული თუ რაღაცა ნებით მიტოვებული ამბები რეალურად სწორედ ამ წრის ნაწილი არის და ეხლა აღარ უნდა რატომ არის აი ჩემი ბოლო შეკითხვა არის ესეთი რატომ არის ესეთი სხვაობა მე-19 საუკუნის ევროპულ ნარატივს და თანამედროვეობას და 21 საუკუნეში ბანაზარ ასეთი ტექნოლოგიური რევოლუციის ეპოქაში როცა მე და თქვენ ანა თითოეული ჩვენთაგანი დამახურებელი ყოველდღე ახალ მიღწევებს ხედავთ გაჯეტიდან დაწყებული დამთავრებული კალმით და არის ესეთი მკვეთრი ნაპრალი აი აბსოლუტური დისონანსი ამას ბევრი ახსნა ჩვენ ამას ვშელობთ ამ კრებულში წინასაწყობაში მე და ბატონი გიორგი საბანაძე ვშელობთ ამის შესახებ მაგრამ რაც ახლა მოკლედ შეიძლება ითქვას ეს არის იმის გამო რომ ჩვენ სწორედ ეს წარსული დავივიწყეთ და ანტიევროპული ნარატივი არის რუსული ნარატივის ნაწილი და ეს საკმაოდ ძლიერია ჩვენ საზოგადოებაში და ამის გამო არის სწორედ ის რომ დღეს საქართველოში ხშირად გაიგონებთ ევროპის წინააღმდეგ ესე იგი ვთქვათ მრავალ მოსაზრებას და ამის გამო არის ჩემი აზრით და მაშინ კოლონიის პირობებში მე-19 საუკუნეში საქართველო ხედავდა ერთადერთ ნათელ წერტილს ევროპას, ევროპულ სახელმწიფოებს, იმათ ტექნოლოგიებს და ჩვენ ეს დავივიწყეთ და სამაგიეროდ დავითვისეთ ლენინიზმის საფუძვლები, რუსული იმპერიალისტური დისკურსი და ეს დისკურსი ჯერ კიდევ ცოცხალია ჩვენ საზოგადოებაში საკმაოდ ძლიერად და სწორედ ეს გვინდოდა გვეჩვენებინა საზოგადოებისთვის რომ ეს დისკურსი არ არის ჩვენი დისკურსია მე-19 საუკუნეში ის რაც აქ არის მოქცეული და ეს უნდა გავაგრძელოთ ჩვენ. იმ მიზეზით რომ ჩვენ საერო საქმეებს ჯერ საკუთარი წყობა და მართვა არ მიჰნიჭებია, ჩვენი საერო ინტერესების ტვირთი ამჟამად ჩვენგან არჩეულ პირებს აწევთ ზურგზე. მათ ხელში უნდა იყოს ჩვენი წარსულის განძის დაცვა, ჩვენი ახლანდელი შრომის წინამძღვრობა, ჩვენს მომავალ ბედზე მზრუნველობა. აი ამ ძიმე ტვირთს და პასუხი გაგებას კაი მაგარი ბეჭი სჭირია. როგორც მეთაური გვეყოლება არჩეული, ისეთი მსვლელობა გვექნება და ექნება ჩვენ საერო საქმეს და ისეთივე პატივი გვეღირსება მეზობლებისა და უცხოელებისგან. ეს არის ამონარიდი ნიკო ნიკოლაძის სტატიიდან
რომელსაც შინაური მიმოხილვა ჰქვია. ეს არის ერთ-ერთი სტატია, რომელიც საკმაოდ სქელტანიან, თითქმის 400 გვერდიან კრებულში არის თავმოყრილი, რომელსაც ბატონმა ემზარ ჯგერენაიამ და მისმა კოლეგებმა, პარტნიორებმა, ასევე ბატონმა გიორგი საბანაძემ მოუყარეს თავი. უნდა მოძებნოთ. ევროპა როგორც მასწავლებელი. აი ეს შესანიშნავი ციგნი არის უკვე დახლებზე. მე დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ემზარაიას მომბრძანებისთვის. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, ევროპის თემას ამითი არ ვასრულებთ, სულ მალე შემდეგი სტუმარი, სწორედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. იმ შემთხვევაში თუ კი უვიზო რეჟიმით განსაზღვრული პირობების დარღვევის რაოდენობა გაიზრდება, გერმანია შეჩერების მექანიზმის ამოქმედების განხილვას დაიწყებს. ეს განცხადება ეკუთვნის გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრს. რამდენად მკაფიოა ევროპის მხრიდან ვიზალიბერალიზაციის შეჩერების შესახებ გამოგზავნილი შეტყობინებები და რაშია გამოსავალი. თემის დეტალები თათია ჩაფეჩაძის სიუჟეტში ვნახოთ, შემდეგ უკვე ჩვენ სტუმართან კახა გოგოლაშვილთან გავაგრძელებთ საუბარს. გასული წლის 28 მარტს საქართველოს ევროკავშირის ქვეყნებთან უვიზოდ მიმოსვლის დაწყება იზეიმა. 11 თვის თავზე კი გერმანია პირველი სახელმწიფო აღმოჩნდა, რომელმაც ვიზალიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმის ამოქმედების შესახებ საუბარი დაიწყო. გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრის ტომას დე მეზიერის განცხადებით, თუ საქართველოს მოქალაქეთა მიერ უვიზო რეჟიმით განსაზღვრული პირობების დარღვევის შემთხვევები კიდევ გაიზრდება, გერმანია შეჩერების მექანიზმის ამოქმედების განხილვას დაიწყებს. ჩვენ ერთად შევებრძოლებით კრიმინალს არა მარტო საქართველოში, არამედ ასევე პარტნიორ ქვეყნებში. ევროკავშირის ქვეყნებში თავშესაფრის მსურველთა გაზრდილი რაოდენობისა და არსებული კრიმინალის შემცირების მიზნით ამ ეტაპზე ქართული მხარე საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობს. ცვლილებების მიხედვით საუბარია რეადმისიის ხარჯის დაკისრებაზე, თავად რეადმისირებულ პირებზე და ასევე გვარის შეცვლასთან დაკავშირებული პროცედურების გამკაცრებაზე. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ სირთულეების თავიდან არიდების მიზნით ევროპულ სტრუქტურებთან თანამშრომლობაც გაძლიერდება. გარკვეულწილად ხდება თავშესაფრის მოთხოვნა და შემდეგ დანაშაულის ჩადენა ევროკავშირის წევრ-ქვეყნებში. ამ მიმართულებით ჩვენი მიზანია, რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი თანამშრომლობა შესაბამის ევროპულ სტრუქტურებთან და ასევე წევრი ქვეყნების შესაბამის სტრუქტურებთან. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან წარმატებით მიმდინარეობს უკვე თანამშრომლობა და აქაც ის მოქალაქეები, რომლებიც ჩადიან კრიმინალის მიზნით და კრიმინალის ჩასადენად, ანუ კანონის დასარღვევად, მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა ჩვენს პარტნიორებთან და აუცილებლად ისინიც დაისჯებიან. რეგულაციების თვალსაზრისით გამკაცრებული კანონპროექტი არასაკმარისად მიაჩნიათ ფრაქცია ევროპულ საქართველოში. გიორგი კანდელაკი თვლის, რომ თუ ქვეყნის შიგნით არსებული ეკონომიკური და კრიმინოგენური მდგომარეობა არ მოგვარდა, რეგულაციები დადებით შედეგს ვერ მოიტანს. ამ მთავრობამ დაუშვა არაერთი შეცდომა კრიმინალთან და ქურდულ სამყაროსთან მიმართებაში. შემოტანილია ახლა რაღაც რეგულაციების გამკაცრების თვალსაზრისით კანონპროექტები, რაც რა თქმა უნდა იქნება არასაკმარისი, თუ კი არ დაიწყო კრიმინალთან რეალური ბრძოლა და ეკონომიკის ამოქაჩვა. პრობლემის მოგვარების ძირითად გზად ქვეყნის შიგნით არსებული ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება სახელდება პოლიტიკის ინსტიტუტშიც. კორნელი კაკაჩიას მიაჩნია, რომ გამკაცრებული სადამსჯელო ღონისძიებები დინამიკაში უშედეგო იქნება. უნდა იყოს სხვა ტიპის ასე ვთქვათ სამუშაოები ჩატარებული იგივე ინფორმაციული ხასიათის მოსახლეობის, რომელიც ეხლა დაიწყო და მანამდეც არსებობდა, ასევე ბუნებრივია სამართალდაცვმა ორგანოებმა, მაგრამ მხოლოდ დამსჯელი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ დაჯით არ ამგონია, რომ ამ პრობლემას მოაგვარებ, იმიტომ რომ ამას შეიძლება ოდნავ ვთქვათ რაღაც დინამიკა შეიძლება შეამციროს, მაგრამ მთლიანობაში ეს ვერ გადაწყვეტს იმ პრობლემას, რომელიც არსებობს ქვეყანაში და პლუს ამას ემატება, რომ ჩვენ კიდევ უფრო ასე ვთქვათ აქტიური კონტაქტები უნდა გქონდეს ჩვენს ევროპულ პარტნიორებთან ამ მიწების დონეზე, ვთქვათ გერმანიასთან მიმართებაში და ნებისმიერ ესეთი შემთხვევა, როცა მოხდება, ამაზე მკვეთრი რეაგირება უნდა იყოს. ორმხრივი შრომითი ხელშეკრულებების შესახებ საუბრობენ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაში. ნეტგაზეთისათვის მიცემულ ინტერვიუში ნათქვამია, რომ უკანონო მიგრაცია გაგრძელდება მანამ, სანამ შრომის კანონიერ სქემებზე წვდომა არ იქნება.
საქართველოს მოქალაქეებისათვის შრომითი ბაზრის ლეგალური გახსნისა და მიმართულებით რიგ სახელმწიფოებთან მოლაპარაკებების დაწყების აუცილებლობაზე საუბრობს ექსპერტთა ნაწილი. დროა უკვე საქართველოს ხელისუფლებამ აქტიურად დაიწყოს ევროკავშირში ლეგალურად საქართველოს მოქალაქეებისთვის სამუშაო შესაძლებლობებზე ზრუნვა და ამაზე მოლაპარაკება. იქიდან გამომდინარე, რომ თუ ადამიანს მიეცემა საშუალება, რომ აქ საზღვარი არ კონდეს და ევროკავშირში ლეგალურად იმუშაოს, მაშინ ის თავშესაფარს აღარ მოითხოვს და ამით სტატისტიკაც დარეგულირდება. რაც შეეხება გამკაცრებით პოლიტიკით, რა თქმა უნდა, ეს ნორმალურია, კარგიც არის, თუმცა ეს პრობლემას ვერ გადაწყვეტს. ოფიციალური მონაცემებით დღემდე ვიზალიბერალიზაციით 220,000 ადამიანმა ისარგებლა. მათი ძირითადი ნაწილი ტურისტული მიზნით, ბიზნეს და კულტურული კავშირების დასამყარებლად განხორციელდა. კახაგოგოლაშვილს რონდელის ფონდის ევროპული კლუბების ცენტრის დირექტორს მასპინძლობთ, როგორც დაგვირდით. მოგესალმებით ბატონ კახა, მადლობა სტუმრობისათვის. პირველ რიგში გავერთეთ როგორ საინტერესო თემა არის, ის რაც ბატონმა იმზაჯგერენაიამ დაგვიტოვა. და ძალიან სასარგებლო რა. ძალიან 70%, არ ვიცი მოსწარი თუ არა მოსმენა. კი, მოსმენა. მათთვისაც კი, ანუ გიორგი საბანაძისთვის აბსოლუტურად უცნობი მასალები არის. კვლევა ჩატარებული და ძალიან კარგია, კი. და ნებისმიერს ვისაც სურვილი აქვს რომ გაეცნოს ამ ძალიან საინტერესო წიგნს და გამოცემას, რომელსაც ევროპა როგორც მასწავლებელი ჰქვია, საჯარო ბიბლიოთეკაში, ბატონ ემზარჯგერენაიას მიაკითხეთ, დაწუნებული ბრძანდებოდეთ, საჩუქრად მიიღებთ ამ წიგნს. პირველი კითხვა რაც მინდა დავსვა, ვიზალიბერალიზაციას როცა უკავშირდება ხოლმე საკითხი, მათ შორის იწყება პირველ რიგში სოციალურ ქსელებში სრული ისტერიკა და აჟიოტაჟი, რომ ვიღაც რომ იტყოს, რომ ჩვენ გვაქვს პრობლემები საქართველოს მიგრაციასთან დაკავშირებით, შესაძლოა დაიწყოს გადახედვა შეჩერების მექანიზმის. დღეს ვართ ამ ზღვრამდე მისულები? საბედნიეროდ ამ ზღვრამდე მისულები არა ვართ დღეს. მაგრამ ყველაფერი გავაკეთეთ. დიახ. უბრალოდ უნდა აღინიშნოს, რომ ეს პროცესი შეიძლება ძალიან სწრაფად, ძალიან დინამიურია ეს პროცესი. პატარა ქვეყანაა საქართველო და მაგალითად ის პირობები, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ქვეყანამ დააყენოს უვიზო მიმოსვლის შეჩერების შესახებ საკითხი ევროკავშირის საბჭოში. ამ პირობის დადგომა შეიძლება მყისიერად მოხდეს. მაგალითად 50% უნდა გაიზარდოს წელიწადში თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა. 50% გაზრდა არის საკმაოდ მარტივი, იმიტომ რომ თუ ეხა თავშესაფრის შარშან მაგალითად თუ 7,000 კაცამდე მოითხოვა თავშესაფარი ევროკავშირში, აქედან 6%-ს დაახლოებით მისცეს. მაშინ პლუს 2,000 არის ძალიან ადვილად მისაღწევი. იგეთ? ანუ 2-3,000 ვთქვათ. ბატონო? რისკი, ანუ ისეთია. სარისკო არის, ანუ სრულად შესაძლებელია, პატარა ვთქვათ რაღაც გამწვავება სოციალური ფონის, მაგალითად საქართველოში და შეიძლება უცებ ადამიანებს, რომელსაც გადაწყვეტილებები არ აქვს, ვთქვათ, მიღებული, ჩვენ კარგად ვიცით, რომ საქართველოში გნებავთ პოლიტიკურ და გნებავთ ნებისმიერი სხვა გადაწყვეტილებების თაობაზე ყოველთვის ადამიანების უმეტესობა დგას რაღაც გაურკვევლობის, ესე ვთქვათ, ზღვარზე და აი გაურკვევლობაშია, აი წავიდეს თუ არ წავიდეს საზოგადოება, ისევე როგორც მისცეს თუ არა ხმა ამ პარტიას ან რაღაცა ესე ხო? ზუსტად ესეთი გაურკვევლობაში არის ძალიან დიდი ნაწილი მოსახლეობის და ამ შემთხვევაშიც აი საკვარისია პატარა რაღაც გაუარესება ფონის ან რაღაც რისკების გაჩენა, ვთქვათ, ისეთის, რომელიც აწუხებს, ვთქვათ, მოსახლეობას, გრძელვადიანი, ვთქვათ, ხედვის თვალსაზრისით რისკების გაჩენა, პესიმიზმის, ვთქვათ, გაჩენა რაღაცა და შეიძლება ძალიან სწრაფად გაიზარდოს ეს რიცხვი და რა თქმა უნდა, ესეთ რისკები არსებობს და ამ რისკების მართვა არის. მაგას კიდე თუ რა თქმა უნდა. მაგრამ ამის გარდა კიდე პირობები კიდე სხვაც არის ისეთი მნიშვნელოვანი, მაგალითად უარის თქმა, ვთქვა, თუ ეს ყველაფერი დაკავშირებულია სხვადასხვა ფაქტორებთან. მაგალითად, საქართველოს მოქალაქეებს დღეს უარსებდნენ დაახლოებით 1%-ს უთხრეს შარშან, ხო, არის გასვლაზე, ხო, მცირე რაოდენობა, მაგრამ საკმარისია, ვთქვათ, გაიზარდოს ინფორმაცია იმ შესახებ, მეტი ინფორმაცია გაჟონოს იმ შესახებ, რომ ქართველები თურმე იქ ჩადიან რაღაც დანაშაულებს და ასე შემდეგ. არ არის გამორიცხული, რომ ბევრ ქვეყანაში ეს რაოდენობა, ანუ უარის თქმის რაოდენობა გაიზარდოს. ისევ თუ 50%-ით იზრდება ეს რაოდენობა, მაგალითად, შარშან თუ 1%-ს უთხრეს უარი და წელს რო 2%-ს უთხრან უკვე უარი, ხო? ეს უკვე შეიძლება იყოს იმის პირობა, ან შეიძლება ფაქტორი იმისა, რომ საკმარისი იყოს იმისთვის, რომ ქვეყანამ გააკეთოს განცხადება, რომ შეუჩერეთ საქართველოს. რა თქმა უნდა, პოლიტიკური კომპონენტი არის ძალიან მაღალი. ანუ იმ ქვეყანას რა ურთიერთობა აქვს საქართველოსთან, როგორი ურთიერთობის იმედი აქვს მომავალში, რამდენად
რადგანაც ჭირდება საქართველოს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერება ქვეყნისთვის, რომელსაც ეხლახან მიაინჭეს, ხო? ეს პოლიტიკურად ცოტა სარისკო და არასასურველი მოვლენა არის. იგივე გერმანია, მაგალითად, განცხადება კი გააკეთა ესეთი გამაფრთხილებელი, მაგრამ გერმანიისთვისაც ძნელი გადასაწყვეტი იქნება, რომ საქართველოს მიმართ ეს შეიტანოს ეგეთი განცხადება, იმიტომ იცის, რომ ის გამოიწვევს ძალიან ბევრ უარყოფით, ეს თქვა რაღაც დინებებს საქართველოში. ვიყოთ ოპტიმისტები და არ ვისაუბროთ იმაზე, რომ ორჯერ შეიძლება გაიზარდოს, თქვა თუნდაც უარის თქმის მაჩვენებელი ან თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა. იმისათვის, რომ ეს საკითხი აღარ იდგას დღეს წესრიგზე და დღეს რა მონაცემებიც გვაქვს, ეს მონაცემებიც კი აღარ ქონდეს და ის მოსაზრება, რომ თუ შეგნება უნდა ამყალდეს საზოგადოებაში, ცოტა რთულად წარმომიდგენია რაიმე შურელი იყოს, მაგრამ მეორეს მხრივ უნდა არსებობდეს ალბათ რაიმე თქვა უფრო ქმედითი ნაბიჯები ხელისუფლების მხრიდან ან ბერკეტები, რომელიც ამ ყველაფერს რეალურად შეუქმნის საფუძველს, რომ არ იყოს ასეთი მონაცემები და ასეთი განცხადებები. ნუ ეხლა რა თქმა უნდა, აქ პირველ რიგში არაფერს ისეც განსაკუთრებულს არ ვიტყვი, თუ ვიტყვი, რომ ნუ გრძელვადიანი პოლიტიკა უნდა იყოს სტაბილური ქვეყანაში, ქვეყნის განვითარება უნდა იყოს მდგრადი და ადამიანებში უნდა იყოს ოპტიმიზმი. ანუ როცა ადამიანები ხედავენ, რომ ამ ქვეყანაში შეიძლება დღეს არ მაქვს სამუშაო, მაგრამ ხვალ ზეგ მექნება, ის ესეთ გადაწყვეტილებებს არ მიიღებს, რომ დიდი ხნით წავიდეს სადღაც უცხოეთში სამუშაოდ, უფრო დაელოდება ან შეეცდება აქ მოძებნოს სამსახური და ასე შემდეგ. ანუ აი ეს დინამიკა უნდა იყოს, თუ გინდა მცირედი მაინც, მაგრამ დინამიკა უნდა იყოს, რომ ოპტიმიზმი არსებობდეს. აი ეს ოპტიმიზმი არ მისცემს საშუალებას იმას, რომ აი ესეთი შოკების რაღაც მაგვარი რაღაცები განხორციელდეს. მეორე, რა თქმა უნდა, ძალიან სწორად იყო აქ ხაზგასმული ისე, რომ რაც შეეხება შრომით მიგრაციას, ნუ არსებობს ესეთი ფორმატი ევროკავშირთან ურთიერთობის პარტნიორობა მობილურობისათვის, რომელიც თვითონ ევროკავშირის ეს თქვა პოლიტიკის შედეგად დამყარდა პარტნიორ სახელმწიფოებთან და მათ შორის საქართველოსთან ხელი მოეწერა 2010 წელს ჯერ კიდევ ამ შეთანხმებას საქართველოსა და ევროკავშირის შორის მემორანდუმს, რომლის საფუძველზეც ქვეყნებს უნდა აეღოთ რაღაც ეს ვთქვათ კურსი საქართველოსთან შეთანხმების ხელშეკრულებების დადებაზე ცირკულარული მიგრაციის თაობაზე. ანუ საფრანგეთმა დადო კიდევაც ესეთი შეთანხმება ჩვენთან და ის ითვალისწინება წელიწადში 500 შრომელი, ეს ვთქვათ 500 ადამიანის მოქალაქის დასაქმებას საფრანგეთის რესპუბლიკაში, სადაც უნდა ეთანამშრომლოთ საქართველოს მთავრობას, საფრანგეთის მთავრობას, მოეძებნათ სამუშაო ადგილები, ადამიანები, რომლებიც ამ სამუშაო ადგილებისთვის შესაფერისი იქნებოდნენ და უნდა ეუზრუნველყოთ მათი გამგზავრება იქ მუშაობა რაღაც გარკვეული საკონტრაქტო პერიოდით და შემდეგ მათი დაბრუნება, ანუ ეს ციკლი არის, ესეთი სისტემა არის მთელი, რომელიც ასაწყობია. მაგრამ სამწუხაროდ საფრანგეთის პარლამენტმა რატიფიცირება ამ შეთანხმების არ მოახდინა და შემდეგ არავისთან აღარ გაფორმდა ევროკავშირის წევრსახელები, თუმცა საკმაოდ ბევრი, სადაც 15-ზე მეტი სახელმწიფო ევროკავშირისა იყო თანახმარო ესეთი მემორანდუმები, ესეთი შეთანხმები გაეფორმებინა საქართველოს მთავრობასთან. ანუ საჭიროა განახლება, რა თქმა უნდა, ამ მიმართულების ევროკავშირს ჭირდება, ევროკავშირში მნიშვნელოვანია მიგრაციის აი ესეთი პერმანენტული ნაკადის არსებობა. რატო? იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა ევროკავშირის ყველა წევრი სახელმწიფო განიცდის შრომითი რესურსების დეფიციტს და დემოგრაფიული ზრდა არ არის, ამიტომ სამუშაო ადგილების შევსება ხდება მიგრაციის ხარჯზე და თუ მიგრაცია არ იქნა უზრუნველყოფილი ევროკავშირის ძირითად უძლიერეს ქვეყნებში, მე ვიტყოდი ინდუსტრიულად განვითარებულ ქვეყნებში განსაკუთრებით, მაშინ მათი განვითარება ეკონომიკური შეჩერდება ელემენტარულად და ეს არის ძალიან სახიფათო. ამიტომ მიგრაციას ვერ შეაჩერებ ევროკავშირში, მაგრამ მათთვისვე უკეთესია, რომ ამ მიგრაციამ მიიღოს, შრომითმა მიგრაციამ მიიღოს ორგანიზებული ხასიათი, ქვეყნებთან შეთანხმებული და ხასიათი, რომელიც უზრუნველყოფს რაღაც სტაბილურობას და რაღაც მართვადობას სიტუაციის. და რა თქმა უნდა, საქართველოს ქვეყანა არის ისეთი, რომელიც მიმართაც ევროკავშირში არსებობს დადებითი განწყობები, ითვლება, რომ საქართველოს არის კარგი პარტნიორი ურთიერთობებში, ნუ სიტყვას ასრულებს, მაგალითად ეს გამოჩნდა რეადმისიის ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, რეადმისიაზე პრაქტიკულად უარს არ ამბობს საქართველოს, მაშინ როდესაც სხვა ქვეყნები ხშირ შემთხვევაში
მაშინ ვარსამოვი მაგალითად ეხა რეადმისია ვთქვათ იგივე ბალკანეთის სახელმწიფოებიდან ბევრად უფრო დაბალი არის ხარისხი რეადმისიისა. ანუ აქედან საქართველოს გავლით წასული და საქართველოსთან წასული უკანონო დარჩენილი ევროკავშირის მიგრანტების დაბრუნებაზეა საუბარი, მათ ესე ვთქვათ თანხმობაზე მათი დაბრუნების შესახებ და საქართველოს მთავრობის მიერ უზრუნველყოფა მათი დაბრუნების. აი ამ სიტუაციაში ის კარგად თანამშრომლობს ევროკავშირთან ბევრ სხვა საკითხებში. ამიტომ აქაც აი ამ ცირკულარულ მიგრაციაში საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი, რომ განიხილებოდეს როგორც ვთქვათ ისეთი პარტნიორი, სანდო პარტნიორი და აეწყოს ეს ციკლი. თუ აეწყობა ვთქვათ საფრანგეთში 500 კაცი დასაწყისისთვის, შემდეგ შეიძლება გაიზარდოს, თუ სხვა ქვეყნებმაც იგივე დაახლოებით კვოტა ჩვენ მოგცეს, მაშინ შესაძლებელია ვილაპარაკოთ წელიწადში 2-300 ადამიანზე და 2-3000 ადამიანის ლეგალურად გამგზავრებული ევროკავშირზე. ეს ძალიან ძლიერ ესე ვთქვათ დააწვება აი იმ სტატისტიკას, უარყოფით სტატისტიკას და დაწევს იმას საკმაოდ ქვევით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. შეიძლება იყოს ისეთი ბასრი ჩარევები, როგორც არის მათ შორის საქართველოს საზღვარზე გაკონტროლება, წამსვლელების, მათი თქვათ საბუთების შემოწმების გარდა დამატებით სხვა რაღაც კრიტერიუმების შემოღება, რომელზეც იყო ასევე საუბარი. ნუ შეიძლება ახლა ვთქვათ პირდაპირ, რომ ეს გარკვეული შეზღუდვაა დემოკრატიის და უსიამოვნო, ესე ვთქვათ, განცდა და გზნობა. არ უნდა გადავამეტოთ ამაში, რა თქმა უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილნი, იმიტომ რომ ახლა რა ვიცი, ჩვენი ყველაზე დიდი მონაპოვარი დღესდღეობით არის დემოკრატიის რაღაც ხარისხი, რომელსაც მივახციეთ, რომელიც არ არის ჯერ სრულყოფილი, მაგრამ არის უფრო მაღალი, ვიდრე ჩვენს გარშემო თქვათ რეგიონში არსებული ქვეყნების დემოკრატია. და ამ თვალსაზრისით შეიძლება ამ შეზღუდვებმა რაღაც გააჩინოს ახალი, ესე ვთქვათ, შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ დემოკრატია ცოტა იზღუდება, თავისუფლება ადამიანის იზღუდება. გერმანიის кейსიდან გამომდინარე, ბატონ გახა, რომელიც არ დაწყებულა გუშინ და გუშინ წინ, ჩვენ გვახსოვს ჯერ კიდევ გასულ წელს ბუნდესტაგის დეპუტატების რამდენიმე განცხადება შემდგომ იყო თუ არ ვშთები ერთ-ერთი ადგილობრივი მმართველის გუბერნატორის და შემდგომ უკვე მოყვა შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება. ამას სწორ დასკვნებს ვაკეთებთ. ერთის მხრივ ხომ არ ვარ ტრადიციულ ქართულ უკიდურესობებში გადავარნილი, როცა დრამატიზებას ახდენენ ზედმეტად რაშვებიან ეს გათახსირებული ქართველები და მეორეს მხრივ ფეხი-ფეხზე გადადებულები, რომ არანაირი საფრთხე არ არის, თქვენ არ ინერვიულოთ, კარგად არის ყველაფერი. კი, ნამდვილად, ეს ჩვენი ხასიათიდან გამომდინარეობს, სანამ საფრთხე არ იქნება, სანამ ურემი არ გადაბრუნდება, ხო? სანამ საფრთხე არ იქნება, ჩვენ სტიმული არ გვაქვს იმისა, რომ რაღაცა ვაკეთოთ სერიოზულად, ხო? ანუ სამწუხაროდ ეს ჩვენი ეროვნული თვისება არის და ეს ყველაფერი გადადის, რა თქმა უნდა, მართლობაშიც და ყველა სფეროში და ყველა იმში, მაგრამ ნელა უნდა გამოვსწორდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ევროპეიზაციის გზაზე ვდგავართ, ევროპული, ვთქვათ, მართლობა არის სხვანაირი სტილის, ის დაგეგმაზეა ორიენტირებული, ოპერატიულ, ესე ვთქვათ, მართვაზე, გაცვლაზე, უფრო დინამიური და მონიტორინგი არის ჩართული, რომელიც ყოველთვის აკონტროლებს სიტუაციას და რეაგირება ხდება ყველა, ვთქვათ, შემთხვევაზე, ყველა ტენდენციაზე. ესეთი არის ევროპული სტილის მართლობა და ჩვენ უნდა ნელ-ნელა აქეთკენ ვიაროთ და ალბათ გადავალთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი რეფორმები მაინც ევროპული, ესე ვთქვათ, ინსტიტუციონალიზმის გავლენის, ესე ვთქვათ, საფუძველზე ვითარდება. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა ამ მომენტში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სანამ არ გადავსულოთ თქვენ, სანამ ეს არ შეგვიცვლია, მნიშვნელოვანია, რომ ისეთ რაღაცებს მაინც მივაქციოთ სასწრაფოდ ყურადღება, რომელმაც შეიძლება ახლო მომავალში პრობლემები შეგვიქმნათ. ახლა უვიზო მიმოსვლის რეჟიმი შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად ამბობს საქართველოში ალბათ 70% მოსახლეობისა ალბათ ჯერჯერობით მაინც ვერ სარგებლობს. ამის სამწუხაროდ ღარიბი ქვეყანა ვარ და ესე ვთქვათ, სამოგზაუროდ ბევრს არ გააჩნია თანხები და არ აქვს ინტერესი, შეიძლება ითქვას. და ბევრი ამბობს ეს რაღაცას, რომ ნუ რაში გჭირდება, გინდა გაუქმებიათ, გინდა არა, ჩვენი სურათია, მე მაინც ვერ მიდივარ, მაგრამ ყველა უნდა იფიქროს იმაზე, რომ შეიძლება თვითონ ვერ მიდის, მაგრამ მისი შვილი, მისი ბიძაშვილი, მისი ახლობელი შეიძლება წავიდეს, ხვალ შეიძლება თვითონაც წავიდეს, თუ თვითონ არა, მისი შვილი წავა, გაიგეთ? ანუ ეს არის მნიშვნელოვანი, ყველამ გაითავისოს ეს საკითხი, რომ ეს მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ჩვენი მომავლისთვის და ჩვენი განვითარებისთვის და რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ასოცირება ევროკავშირთან, რეალური სოციალიზაცია ჩვენი ევროკავშირთან. და ამას უნდა მიიქცეს ყურადღება. რა გითხრათ, ხა ვფიქრობ, რომ თუ ძალიან ბევრს არ ვლაპარაკობ, არ ვიცი, თუ გნებათ, რა ვიცი, კითხვა და მისვით, თუ გნებათ ბოლო, ან ხო, ესე ჯობს. ანუ რეალურად რეზუმირებისთვის, ბატონ კახა, მე მგონი
რაღაცა ნაბიჯ-ნაბიჯ პირველ რიგში ინსტიტუციონალიზაცია შრომითი ურთიერთობების, ალბათ ეს არის უმთავრესი, რაც უნდა გავაკეთოთ და აქაც მაქსიმალურად ვეცადოთ, მე მგონი ემოციები ცოტა დავწიოთ, უკან ნუც გავაბაიბურებთ ამ საფრთხეებს და მეორეს მხრივ ნურს გავაბუქებთ ძალიან. ეხლა ის რომ დავიმახსოვროთ, რომ ეხლა უვიზო მიმოსვლის რეჟიმის გაუქმების მექანიზმში ჩადებულია ის პირობები, რომ თუ უქმდება 9 თვით უქმდება, ყოველთვის არ უქმდება. ჩვენ გვაქვს ასოცირების შესახებ შეთანხმება დადებული, რომელიც ეს თქვა ზოგადად ავალდებულებს ორივე მხარეს, რომ მოახდინონ მეტი და მეტი ლიბერალიზაცია ადამიანების გადაადგილების. ანუ ჩვენ უნდა წავიდეთ არა მარტო სამთვიანი რეჟიმიდან ჩვენ უნდა ვიაროთ ნელ-ნელა სრულფასოვან უვიზო რეჟიმად, როდესაც ადამიანს თავისუფალი გადაადგილება შეიძლება და როდესაც დასაქმების უფლებაც ექნება ევროკავშირში, ხო? ანუ რეზიდენტობის უფლებაც ექნება მარტივად, ხო? მოღებო. ანუ ეს არის სრული თავისუფლება. ასოცირების შეთანხმება ამას ავალდებულებს ევროკავშირსაც და საქართველოსაც. ამიტომ ეხლა თუ ეს რეჟიმი გაუქმდება, ეხლაც კი თუ რაღაცა მოხდა ვთქვათ და გაუქმდა საოცრება, ანუ ერთ-ერთმა ქვეყანამ განაცხადი გააკეთა და დანარჩენებმა გავლენიანი ქვეყანაა ძალიან გერმანია. თუ ის განაცხადს გააკეთებს, მოსალოდნელად თანაც ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირის თვითონ ევროკომისიის ანგარიშში ეწერა, რომ ესეთი პრობლემები კრიმინალთან დაკავშირებული განსაკუთრებით პრობლემები არის სხვა ქვეყნებშიც, ესპანეთი, იტალია, საბერძნეთი, თუ გნებავთ საფრანგეთი და კიდე რამდენიმე ქვეყანაში პოლონეთმა ბოლო ხანებში დაიწყო უარის თქმა შეშვებაზე, ანუ ესე იგი იქაც ადგილი აქვს რაღაც ასეთი მიმდინარეობს. ანუ შეიძლება დაუჭირო მხარი და გაუქმო, მაგრამ ეს გაუქმება ხდება 9 თვით და 9 თვეში უნდა გადახედონ. 9 თვე შენ გეძლევა მე იმისთვის რომ გამოასწორო სიტუაცია, მაგრამ ჯობია რომ არ მივიყვანო რა თქმა უნდა აქამდე. მადლობა ბატონო კახა, დიდი მადლობა კახა გოგოლაშვილს, რონდელის ფონდის ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორს. მადლობა მას საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე, გავაცილოთ ბატონ კახას და სულ მალე გებრუნდებით მაია სიდამონიძის რუბრიკით. როდის დაიწყება პროექტი სნო ჯუთა როშკა შატელი ომალო ხადორის ხეობა ბაწარა ახმეტეს მიმართულებით საავტომობილო გზების მშენებლობა. რა უჯდება საქართველოს მთავრობას ამ პროექტის განხორციელება და რატომ იწვევს ის საზოგადოების ნაწილის უკმაყოფილებას? ამაზე პეტიციაც შედგა. დეტალებზე კი უკვე მარიამ ადამია დაიწყებს საუბარს. მარიამ, კიდევ ერთხელ მოგესალმები. დილა მშვიდობის ანა. საქართველოს მთავრობის მეთაურმა გიორგი კვირიკაშვილმა ჯერ კიდევ 2 წლის წინ დაანონსა თბილისიდან თუშეთამდე თანამედროვე ევროპული სტანდარტების გზის მშენებლობის შესახებ და აღნიშნა, რომ სნო ჯუთა როშკა შატელი ომალო ხადორის ხეობა ბაწარა ახმეტეს მიმართულებით საავტომობილო გზის მშენებლობა რეკონსტრუქციის განსახორციელებლად ალტერნატიული მიმართულებების ანალიზისა და დეტალური საპროექტო დოკუმენტაციის მომზადება უკვე დაწყებული იყო. აღნიშნული პროექტის ფარგლებში წინასწარი შეფასებით რეკონსტრუქცია მშენებლობის სამუშაოები ჯამში 200 კილომეტრამდე სიგრძის გზაზე უნდა განხორციელდეს, რაც საბოლოოდ ხელს შეუწყობს ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებასა და მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ძალიან მნიშვნელოვანია მთიანი რეგიონების შემაერთებელი გზები, რომელზეც ასევე მუშაობთ. და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სხვაგვარად შეუძლებელი იქნება ამ ხარის, აი ამ კულტურის მომავალი თაობებისთვის შენარჩუნება. ამ გზას ექნება ბევრი დანიშნულება, უპირველეს ყოვლისა ტურიზმის განვითარების. როგორც საავტომობილო გზების დეპარტამენტში აცხადებენ, უწყება გზის სამშენებლო სამუშაოებს მხოლოდ მას შემდეგ დაიწყებს, როდესაც მზად იქნება უკვე პროექტი, რომელსაც დართული ექნება გარემოზე ზემოქმედების სრული შეფასებები. სწორედ ამის შემდეგ მიიღებენ სათანადო ნებართვებს მშენებლობის დასაწყებად და გამოცხადდება ტენდერებიც. მანამდე კი მომდევნო კვირაში ჩანიშნულია პირველი საჯარო განხილვა და დეტალებით შედეგად უკვე გვექნება ალბათ ცნობილი. მუშაობენ სპეციალისტები, ვისი პროფესიაც არის ეს, ზუსტად ისინი ადგენენ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშს, რომელიც შემდგომში განხილული იქნება ასევე გამოუკიდებელი ექსპერტების მიერ და მხოლოდ ამის მერე მოხდება მიიღება გადაწყვეტილება გზების მშენებლობაზე და არა მარტო ეს გზები, ყველა გზა ფასდება პირველ რიგში გარემოზე ზემოქმედების კუთხით და სხვა შემთხვევაში გზა არც ერთი არ შენდება. ეს პირველი შემთხვევა არ არის, ყველა გზაზე ასე მოქმედებთ.
თუმცა გზის მშენებლობას ტურიზმის სფეროში ჩართული საზოგადოების ნაწილი არ ეთანხმება და ამბობენ, რომ საავტომობილო გზა გადაკვეთს აქამდე ხელუხლებელ მთებს, ტყეებს, უღელტეხილებსა და ალპურ ველებს. ამის გამო გარდაუვალია პირველყოფილი ლანდშაფტების, ეკოსისტემების, ენდემური, რელიქტური და საფრთხის წინაშე მყოფი სახეობების საბინადრო გარემოს დეგრადაცია და კატასტროფული სტიქიური მოვლენების ზრდა არის მოსალოდნელი. პროექტის გამოხორციელებლები არც კანონმდებლობისა და ქვეყნის საერთაშორისო ვალდებულებების დარღვევას ერიდებიან. სწორედ ამ მიზეზების გამო კი შედგა პეტიცია მოთხოვნით დავიცვათ მაღალმთიანი რეგიონები დამანგრეველი გზების მშენებლობისაგან. ამ დროისათვის პეტიციას 3335 ადამიანი აწერს ხელს, ხოლო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის გიორგი სეთურიძის თქმით, ისინი თანამშრომლობენ პეტიციის ავტორებთან და ითვალისწინებენ მათ შეხედულებებს. არასდროს არ ქონია ესეთი შეხება განსაკუთრებით გზების დეპარტამენტთან, ნამდვილად არ ქონია. ჩვენ რატომ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ეს გზები, რომლის ბიუჯეტში არც კი არის ჩადებული, ამ გზების დრენაჟები, ანუ ძალიან მაღალ ხარისხენად გაკეთება, არ არის ჩადებული, ეს გზები იქნება მოწესრიგებული. პირიქით დააზიანებს ბუნებას, ტურისტები უცებ შეიძლება ამ გზით ბევრად მოკლე დროში გაივლიან ამ მონაკვეთებს, როდესაც შეიძლება გაკეთდეს ფანტასტიკური ბილიკები, ველოტურიზმისთვის ფეხით სასიარულო საცხენოს, და ძირითადად სულ ჩართულები იყვნენ ადგილობრივები ამაში. რასაკვირველი თქო დანარჩენ ტურიზმის ინდუსტრიასთან ერთად. ზუსტად ეს მოუტანს ქვეყანას შემოსავალს. პეტიციაში მითითებულია, რომ პროექტი მძიმე დარტყმას მიეყენებს საწყის ეტაპზე მყოფ სათავგადასავლო და ეკოტურიზმს, საცხენოსნო და საფეხმავლო ტურიზმს, სამთო, ველოტურიზმსა და ასევე ვეღარ განვითარება ზამთრის სკიტურინგის მარშრუტები. გარდა ამისა, დიდი თოვლის მეწყერებისა და ხვარცობების გამო გზის კარგ მდგომარეობაში შენარჩუნება პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება. გზის მოვლა ძალზე დიდ დანახარჯებთან იქნება დაკავშირებული, რაც ნიშნავს, რომ სახელმწიფოს რესურსები ისეთ მნიშვნელოვან და გადაუდებელ საჭიროებებს მოაკლდება, როგორებიც არის მაგალითად პენსიები, მასწავლებლების ხელფასები და მაღალმთიანი რეგიონების მდგრადი განვითარება. გზა, რომელიც 200 კილომეტრამდე სიგრძისაა, ეხება ძალიან სენსიტიურ ადგილებს. ანუ ეს გზა ორ დაცულ ტერიტორიაზე და ასევე მკაცრ ბუნებრივ რეზერვატზე გაივლის, რაც საფრთხე შეუქმნის გადაშენების პირას მყოფი მცენარეების და ცხოველების სახეობებს და სერიოზულ ზიანს მიაყენებს ეკოტურისტული ინდუსტრიის პერსპექტივებს, რომელიც ამ რეგიონში ბოლო წლების განმავლობაში სულ უფრო იზრდებოდა და უზრუნველყოფდა ადგილობრივების დასაქმებას, მცირე საწარმოების შექმნასა და დასავლელი ტურისტების მოზიდვას. ბევრად უფრო გონივრული გეგმა იქნებოდა ჯუთამდე, შატილამდე, ომალომდე და პანკისამდე, ჩრდილოეთ სამხრეთის მიმართულებით სამთო გზების რეკონსტრუქცია და მოვლა, რასაც ხელისუფლება ამჟამად არ აკეთებს. გარდა ამისა, ხაზი უნდა გაისვას, რომ პროექტი გადაკვეთს ტერიტორიებს, რომლებსაც სხვადასხვა თემი ტრადიციულად ფლობდა და იყენებდა. საქართველოს კანონმდებლობა არ აღიარებს ტრადიციულ და სათემო კულტურას და საკუთრებას და სახელმწიფო ამ ტერიტორიებს განიხილავს როგორც სახელმწიფო საკუთრებას. შედეგად გარდაუვალია კონფლიქტები ადგილობრივ მოსახლეობასთან. კონფლიქტების მონაწილე გახდება მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც ამ ეტაპზე ლოიალურადაა განწყობილი საგზაო საავტომობილო გზის მშენებლობის მიმართ დროებითი დასაქმების ან სოფლებთან მისასვლელის გაუმჯობესების პერსპექტივის გამო, ხოლო დაგეგმილი პროექტის საუკეთესო ალტერნატივა იქნება კავკასიონის ხეობებში არსებული ჩრდილო-სამხრეთის დამაკავშირებელი გზების შეკეთება. შეუძლებელია ამან გამოიწვიოს რაღაცა ტურიზმის ზრდა ზამთრის პერიოდში, იმიტომ რომ არსებული გზა, რომელიც იგივე აბანოს უღელტეხილი, იგივე დათვიჯურის უღელტეხილი, რომელიც მასში გადადის შატილში, არ იწმინდება, რაც გააკეთდა ის. ანუ ძალიან ფაქტიურად შეუძლებელია იქ გაწმინდა, თუმცა შესაძლებელია იგივე არსებულ გზებზე, რომ გააკეთდეს, ასე ვთქვათ, ნორმალური გზა, ინფრასტრუქტურა, სადაც საზღვაოებიაში მოხდეს იმ ადგილებში პატარა გვირაბების ან გალერეების აშენება. ეგ შეიძლება რომ აამუშაო, მაშინ იგივე შატილი იქნება თუშეთი ზამთრის პერიოდში, მაგრამ ესეც ძალიან დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული ცხადია და ეს გზა, რომელიც პირველ რიგში დააზიანებს ბუნებას, ეკოლოგიას, ეს წარმოუდგენლად მეჩვენება ზამთრის პერიოდში კი არა, ზაფხულის პერიოდშიც იმდენად რთული მისახედი იქნება, ამდენი ტექნიკა არ აყვავს უბრალოდ, რომ ყოველ 30 კილომეტრში გვეყენოს მძიმე ტექნიკა ტრაქტორების სახით, ხო? იმიტომ რომ სულ იქნება ხათაცვენა, სულ იქნება ღვარცოფი.
ჯერჯერობით უცნობია პროექტის დეტალები, თუ როდის დაიწყება სამშენებლო სამუშაოები, ან საერთოდ დაიწყება თუ არა ის. ასევე უცნობია რა თანხა აქვს სახელმწიფოს გამოყოფილი აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად და შემდგომში მის შესანარჩუნებლად. როგორც უკვე აღვნიშნეთ, დასაწყისში პირველი საჯარო განხილვა მომდევნო კვირაში არის ჩანთქმული და შემდეგ იმედია უფრო დეტალურად გვეცოდინება სამოქმედო გეგმები და ინვესტიციები გზის მშენებლობასთან დაკავშირებით. თუმცა თემაზე უფრო დეტალურად ჩვენი ტრადიციული რუბრიკის ავტორი მაია სიდამონიძე, ილიაუნის ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი და ოლაფ მალვერი, საერთაშორისო ტურიზმისა და მთის განვითარების ექსპერტი ისაუბრებენ მაიკო დილამშვიდობისა წარმატებულ ეთერს გისურვებ. მარიამ დილამშვიდობის დიდი მადლობა საინტერესო სიუჟეტისთვის. ჩვენ ყველას გვესმის, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია ის როგორც ტურიზმის სფეროსთვის, ასევე რეგიონებში ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის, თუმცა ვფიქრობ, რომ გარკვეულ პროექტმა გამოიწვია ეს გამოხმაურება, იმიტომ რომ შეიცავს გარკვეულ რისკებს, რომელთა გააზრებას და გაანალიზებას ძალიან მნიშვნელოვანია, ვიდრე შეუდგებით ამ პროექტის და გზების რეაბილიტაციას მთიან რეგიონებში. ჩვენი სტუმარი ბატონი ოლაფ მალვერი დაგვეხმარება ამ რისკების შეფასებაში. Good morning, first of all, thanks a lot for being our guest this morning. Today's topic is very sensitive. დღევანდელი საკითხი არის ძალიან გრძნობიარე. ჩვენ რა თქმა უნდა ვაცნობიერებთ, რომ ინფრასტრუქტურული განვითარება ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რა გავლენას მოახდენს ეს კონკრეტული პროექტი ქვეყნის ტურისტულ პოტენციალზე? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის და აუცილებელია ძალიან ფრთხილად განვავითაროთ ეს პროექტი, რომელიც გარკვეულწილად ემუქრება გარემოს, მაგალითისთვის ეროვნული პარკის კეთილდღეობას უქმნის გარკვეულ საფრთხეს და შესაბამისად ეს უნდა იყოს ძალიან კარგად დაგეგმილი. დაახლოებით 7-დან 10,000-მდე უცხოელი ტურისტი ყოველწლიურად სტუმრობს თუშეთის ეროვნულ პარკს და ეს არის ძალიან კარგი ადგილი ტურისტული ბიზნესისათვის, შესაბამისად ამას აქვს ქვეყნის ეკონომიკაზეც ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა და სანამ გადავდგამთ კონკრეტულ და რადიკალურ ნაბიჯებს, რომელიც ეკოსისტემაზე მოახდენს გავლენას, ჩვენ უნდა ვიყოთ აუცილებლად ძალიან ფრთხილები. და ჩვენ ვიცით, რომ ეს რეგიონი შეიძლება განვითარდეს ძალიან სწრაფად, ჩვენ არ ვიცით ამჟამინდელი მდგომარეობა თუშეთის დაცული ტერიტორიებისა და ჩემი პოზიციიდან უკეთესია ამ პროცესის შეწყვეტა და უფრო ამომწურავი დიალოგების წარმოება. ფიქრობ თუ არა, რომ მომავლისათვის ეს გამოიწვევს უფრო ნაკლები ტურისტების შემოდინებას, თუნდაც თუშეთის ფარგლებში, ვინაიდან და რადგანაც დღევანდელი პირობები თუშეთში არის უფრო მიმზიდველი ტურისტებისათვის სწორედ მისი ნაკლებად მიღწევადობის გამო. ვფიქრობ, რომ თუ კი პროექტი განვითარდება შესაბამისად თუშეთში ის პირიქით გააძლიერებს ტურისტულ პოტენციალს, თუ კი პირიქით მაშინ ეს გაანადგურებს ტურისტული პოტენციალის განვითარების შანსებს. შესაბამისად ეს უნდა იყოს ძალიან დეტალურად დაგეგმილი. იყავით თუ არა ჩაბმული ამ პროექტის გარშემო დისკუსიებში? მე თავრობასთან არ ყოფილი ვარ ამ დისკუსიებში ჩართული, მაგრამ ჩემი მეუღლე არის თუშეთიდან, მეც თუშეთში თუშეთთან ძალიან მჭიდრო კავშირები მაკავშირებს და ადგილობრივ მოსახლეობასთან მაქვს კონტაქტი და თუშ საზოგადოებასთანაც ძალიან ახლოს ვიმყოფები, შესაბამისად მე ვიცნობ მათ პოზიციას, მე ვიცნობ მათ მოსაზრებებს და ეს საზოგადოება დამოკიდებულია სწორედ ამ ტურისტულ შემოსავალზე რეგიონში, შესაბამისად ამ ყველაფერს ძალიან ფრთხილად უნდა მივუძღოთ. ამ პროექტის გამომართლებელი ერთ-ერთი საბუთი არის ის, რომ ეს არის ძალიან კარგი პროექტი სწორედ ადგილობრივი საზოგადოებისათვის, მაგრამ ადგილობრივი საზოგადოების დიდი ნაწილი არის ეწინააღმდეგება ამ პროექტს. დიახ, მე ვიცი რამდენიმე თუში, რომელიც ძალიან რადიკალური პოზიციის გახლავთ ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველ რიგში მე მინდა რამდენიმე სიტყვის თქვა თუშეთზე. თუშეთში ძალიან ცოტა ადამიანი ცხოვრობს და ამ ადამიანებს არ შეუძლიათ მოახდინონ გავლენა ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე. რაოდენობიდან გამომდინარე
we have a lot of endangered animals. და ამასთან მე მინდა აღვნიშნო ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ თუშეთში არსებობს ცხოველთა არაერთი ჯიში, რომელიც გადაშენების პირასაა და ჩვენ უნდა დავიცვათ ეს ცხოველები და სწორედ ეროვნული პარკი, თუშეთის ეროვნული პარკი შეიტანს ამაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი, შესაბამისად ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ამ პარკზე და ჩვენ არ ვიცით ეს პროექტი რა გავლენას მოახდენს პარკზე. შესაბამისად თქვენ ფიქრობთ, რომ ადგილობრივ ეკოსისტემაზე ამ პროექტმა შეიძლება ნეგატიური გავლენა მოახდინოს. მე ვფიქრობ, რომ ამან შეიძლება მოახდინოს ნეგატიური გავლენა ადგილობრივ ეკოსისტემაზე და სწორედ ამიტომ უნდა იყოს ეს ყველაფერი გათვლილი ტექნიკურად და პროფესიონალურად იმისათვის, რათა ზუსტად ვიცოდეთ რა გავლენას მოახდენს ის. ამასთან ერთად ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ძვირადღირებული პროექტია ეს, ვიცით თუ არა ზუსტი ფინანსები თუ რა დაჯდება ეს პროექტი, მე არ მაქვს ამასთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია. მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ იქნება იაფი და ეს არის საკმაოდ მასშტაბური პროექტი. მე ასევე მაღელვებს უსაფრთხოების ზომებიც, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში არის აუცილებლად მისაღები და დასანერგი. ვინაიდან და რადგანაც თუშეთის ეს რეგიონი არის საკმაოდ რთული ტერიტორია, რომელიც შეიცავს უამრავ საფრთხეს. ეს არის ძალიან საინტერესო თვალთახედვა. ის პერსპექტივა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული პროექტის ფარგლებში. დიახ, მე ვფიქრობ, რომ ეს არის საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა განვიხილოთ მომავალში, მაგრამ დაუბრუნდეთ ამჟამინდელ სიტუაციას. დღესდღეობით ეს რეგიონი ძალიან აქტიურად გამოიყენება ისეთ ტურისტების მიერ, რომლებიც ეწევიან ეგრეთ წოდებულ ჰაიკინგს, ანუ ფეხით გადაადგილდებიან ამ ტერიტორიაზე. გამხრივ ეს რეგიონი არის ძალიან აქტიური. და მე წავაწყდი არაერთ ტურისტს, რომლებიც აკეთებენ კომენტარს თუშეთზე, რომ ეს არის არამიმზიდველი თუ კი იქნება გზა თუშეთში, რომელიც მათ მიუთითებს მიმართულებას და მათთვის გაცილებით სასურველია გაუვალი ბილიკებით სიარული. რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ გზების და ამ პროექტის ფარგლებში იმისათვის, რათა უფრო პოზიტიური გავლენა მოვახდინოთ რეგიონზე. პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ თუშური საზოგადოების ინტერესები. I think a lot of money should be ფინანსები უნდა იყოს მიმართული იმისაკენ, რომ ვასწავლოთ how to be good tourism ადგილობრივ მოსახლეობას თუ როგორ უნდა მიაწოდონ ტურისტებს შესაბამისი მომსახურება. სწორედ ეს უნდა იქცეს იმის საწინებლად, რომ განავითარდეს ტურიზმი მომავალში. დიდი მადლობა თქვენი საინტერესო კომენტარებისთვის და მე იმედი მაქვს, რომ ქართული მთავრობა გაითვალისწინებს თქვენს რეკომენდაციებს. კომენტარებს გაითვალისწინებს და ყველა ინტერესებულ პირთან ეკნებათ დიალოგის ფორმატი, იქიდან გამომდინარე, რომ მნიშვნელოვანია მთიან რეგიონებს საქართველოში შეუნარჩუნოთ თვითყოფადობა, აუთენტურობა და ასევე ადგილობრივი ეკოსისტემა იყოს მაქსიმალურად დაცული და ჩვენ ასევე წამოვჭერით ახალი თემა, რომელიც არის პოლიტიკური უსაფრთხოება, რაც იმედია მომავალში პოლიტიკოსებიც უფრო დეტალურად განიხილავენ. დიდი მადლობა და გეშტობებით შემდეგ სამშაბათამდე. მადლობა მაია საინტერესო რუბრიკისათვის. ეს არის თემა, რომელიც დარწმუნებულა რომ გაგრძელდება და კიდევ ბევრ სიახლესთან დაკავშირებით იქნებიან ჩვენი მაყურებლების საქმის კურსი საქმიანი დილის ეთერებიდან თუ სხვა გადაცემებიდან, რომელსაც Pirvelis მაყურებლებს თავაზობთ და რა თქმა უნდა არც BMG დააკლდება სიახლეებს ვებგვერდზე. წინ ქალების ნარატივი გელოდება, ძალიან საინტერესო სტუმრები და თემები და აუცილებლად უნდა დაელოდოთ ზუსტად სამზეფე კაპაციკაძის და დათო ჯალაღონიას საქმის კურსის ეთერს. მოგვიანებით უკვე 22 საათს და 45 წუთზე დღეს მთავარ ბიზნეს და ეკონომიკის სიახლეებს ბეკაპაციკაძე შეგიჯამებთ. ისიც Pirvelise მე ხოლმე გემშვიდობებით დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს.